Sagam Shudobis, Pirda Piratashe, Telecompania, Georgian Times, Sitkan, Orept Gadatsemas, Drulik, Hobby, Eka Sertnia, Sultan Ertat, Vajame Toriatas, Uritzelis, Politikur Cels, Elizat, Romelits, Safseiko, Politikur, Nebatarelvit, Insinuatiebit, Politikur, Dapiris, Pirebebit, Kegmebit, Motivebit, Eurocaușiris, Candidatis, Statusis, Mirebis, Zaze, Uamravi, Kamuzovit, Pasukautsemelikit, Hobbit, and Pasukatsemulina, Bijebit, Tasešendek. Rugoria cartuli politicuri spectri, șepa sebebi, gasul politicuri zaltan daca și răbit, Mihail Saakashvili, Sakartvelos, mesame prezidentis problema, misi ჯანმრთელობის მდგომარეობა, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღების შანსები და საქართველოს ხელისუფლების ნაბიჯები ამ საკითხებთან მიმართებაში, ოპოზიცია, ხელისუფლება, ურთიერთდაპირისპირება და სხვა მიმდინარე მოვლენები. Დეოლიგარქიზაციის კანონი, polarizația, depolarizația, dacă idem randeni, mesakitri, romelic ulcove, amțelis, mitolul, șeguzul, aptuatrom, gasuces, cartulma, politicurma, daram, holut, politicurma, aram, tlianat, samukala, kosa, zogadoebam, daizepira, da șeitle, baitkuasrom, mistuis, esoden, nișnelovani, da, hlobeli, gahta. Dres armogit gen stumreps, romeltan, ertata, ciuen, vims, gelept, radzirita, digamut, oebi, condamțels, Ramihcevebi, rașetstomebi, raunda gavaketot 23-ში და როგორია ქართული სახელმწიფოს ძირითადი გზავნილები. Მაშ ასე წარმოგიდგენთ სტუმრებს ვიად კუპრავა ნაციონალური მოძრაობა, პატა ცივაძე, ლელო საქართველოსათვის და დათო ლორთქიფანიძე ქართული ოცნება, წინამოწვევის პარლამენტის დეპუტატი და მერაბ ქართული ქართული ოცნების დამფუძნებელი. Მადლობა ყველა სტუდიაში მოგზანებისათვის. Modit, me albat argami brazdebi, am patit semul istumrebi, opoziții, dan David Screp. David Screp, imitorom, Saakashvilis tema, aris, clav, ahali, politicuri, insinuații, pisakit, muzam nulia tu, araris, muzam nulia karkpirobepsie tu, araris karkpirobepsie, unda gada iuanun, sașelis gada vada bispirobepsie tu, ara. Tkven, tkveni, mosazrebebit da shekhedulebebit. Zviad Kuprava natsionalur mozdraobas tsarmoadges, ramdenadats Mihail Saakashvili am partiis damfudznebelia, misi mosazrebi davitsqeb da shemdeg qvelas tanabari pariteti dro. Gismet batozvi. Dia, mogesalmebit. Sken gadadguli pirveli nabijia. Mogesalmebit. Ai rogor mushao? Rogor mushao tkveni gadatsema? Rogor getqobot, ro ekha dabrundit Evropidan ra. Madloba batozvi. Rogor getqobot. Ho, tkvens maqurebas vesalmebi. Kitkhvaze Mihail Saakashvili moatsamluli aris tu ar aris da es vazertili sasamartloze, rodesats ekspertma რომელმაც ჩაატარა კოლევები მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით, დიახრეგიონ ექსპერტმა სმიტმა, ტკიცებით ორმაში სასამართლოს დაადასტურა დოკუმენტურად, რომ მიხელ სააკაშვილი არის მოწამლული და ის მოწამლული არის დაახლოებით იმ პერიოდში, როდესაც ის იმყოფებოდა საშიშო აღსრულების დაწესებულებაში, ანუ გულისხმობ ვივამედში არყოფნის პერიოდს, ანუ ვივამედამდე. Შესაბამისად, აქ ყოველგვარი კითხვის ნიშანი არის მოხსნილი და ამ ეტაპზე ჩვენ ეხა ერთი პოზიტიური ამ შემთხვევაში რაც არის 20 მე როდესაც ვფიქრობდი რა შეიძლება და ყოფილიყო რა იყო პოზიტიური 20 წლის განმავლობაში და ნეგატიური ნეგატიურად ყველაზე ცუდ შემთხვევა შეიძლება ჩაითვალოს 20-22 წლის განმავლობაში ის რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი ვერ მივიღეთ და ყველაზე პოზიტიურად შეიძლება ჩაითვალოს ის რომ რუსული სპეცსამსახურების მიერ სააკაშვილის მოწამვლის მიუხედავად ის გადარჩა და მის სიცოცხლე გადარჩა. აი ესე დავყოფდი მე ამ ყველაფერს ორივე ერთმანეთთან კავშირშია ორივე მიმულია ევროკავშირში ერთან ჩვენს ურთიერთობასთან ჩვენ ევროპარლამენტარებმა ისი მაპატია ბატონო ზეთ ჩვენ ესე იგი სააკაშვილის გადარჩენა მიგიწევს პოზიტივა გეტყვით დია ხალხს დაშოს მიდიხარ მაპატია ბაცადოთ ერთმანეთს ევროპარლამენტარებმა გითხრეს რომ პრეზიდენტის სიცოცხლე პირდაპირ მიმულია კანდიდატის სტატუსთან და შესაბამისად მიმულია ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალთან ზოგადად ყველაფერს თუ თავი დავანებოთ ხა სიცოცხლე სულო პრეზიდენტზე არ იყოს სააკაშვილის საუბარი ხა სიცოცხლის გადარჩენა რა თქმა უნდა პოზიტივად მიმაჩნია ხა რა ვიცი ნებისმიერ ადამიანზე იგივეს ვიტყოდი
Ძალიან ბევრი ადამიანი ევროპაში და მათ შორის უკრაინაში ამბობენ რომ ეს ყველაფერი ბმაში არის ერთმანეთთან და საერთოდ ზოგადად რა არის განსახილველი თემა მე ვერ ხვდები ამ შემთხვევაში როდესაც ლაპარაკი არის სიცოცხლეზე და სიკვდილსა და სიცოცხლის შორის არჩევანი როდესაც არის გასაკეთებელი არმესმის ადამიანის ბუნება რომელიც სიკვდილის სასარგებლოდ აკეთებს ამ არჩევანს აქ რო საუბარი იყოს პოლიტიკაზე აქ რო საუბარი იყოს პოლიტიკაში ჩართულობაზე აქ რო საუბარი იყოს რაღაც politicul asta s-a schiat așa, băzic, bătono, gamocul bătut, tavidan bolom de, vidau timaze, Mihail Saakashvili unda iqos tu ar iqos, chartuli vidau, tamasta da kavshirebit unda kondes tu ar amas, ragas politikuri gavlenebis sakartveloshi, magram imaze tu icotskhlos tu ar icotskhlos adamianma, amaze davas me ar vapirebt, tu tken idavebt, ki bătono, idavet me ar shemoqvebit am davas. Migachnia tu ara rom sakartvelos mesame prezidentis sheqalebis saketkhi unda gadaqvitas am dgheebshi, kavatoma Salome Zurabishvilma. Სხვადასხვა ვერსია განიხილება, თუმცა კაფი ოპოზიცია ჯერ საბეთო სალომეს არ დაუფიქსირა. მე გეტყვით ჩემს მიდგომას ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ და ჩემი აზრით და ალბათ სალომე ზურაბიშვილი არ იმსჯელებს მიხეილ სააკაშვილის შეწყალებას ესე იმ კონტექსტში რომ ადამიანი ციხეში შეერდა ის უნდა გათავისუფლდეს ციხიდან ან ადამიანი არის ვივანის კლინიკა. მე ჩემი აზრით და მე ასე მიმაჩნია რომ სალომე ზურაბიშვილი იმსჯელებს საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე და ყველაფერს გააკეთებს პრეზიდენტი იმისთვის რომ საქართველოს არ დაკარგოს ევროპული პერსპექტივა. Თუ ამისთვის საჭირო იქნება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, ანუ მე გეუბნები ჩემი გადასახედიდან როგორ შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება ფიქრობდეს პრეზიდენტი ზურაბიშვილი, თუ ამისთვის საჭირო იქნება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, მან უნდა გადადგას ეს კონკრეტული ნაბიჯი. საქართველოს და მისმა ხელისუფლებამ ან კონკრეტულმა ხელისუფალმა ყველაფერი უნდა გააკეთოს ის, რაც ხელეწიფება ამ კონკრეტულ ადამიანს თუ ადამიანთა ჯგუფს, რომ საქართველო გახდეს ევროპული ნაწილის, ევროპული ოჯახის წევრი. Და თუ რაიმე კონკრეტული ქმედება, ანუ მოქმედობა ხელს უშლის საქართველოს ევროპულ მომავალს, ეს ბარიერი უნდა იყოს მოხსნილი. Თუ ამისთვის თუ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე ამისთვის არის წინაპირობა მიხეილ სააკაშვილმა უნდა იცოცხლოს მიუხედავად იმისა თუ რას ფიქრობს კონკრეტული ადამიანები ასე ვთქვათ ასე ისე კეთილი ადამიანი თუ კეთილ ადამიანს ვერ დაარქვევ ადამიანს რომელსაც ზოგადად სიკვდილის გულშემატკივრობს ხო მიუხედავად ამისა ადამიანი ყველა შემთხვევაში უნდა იცოცხლოს მაგრამ განსაკუთრებით ხელისუფლება და ოფიციალური პირები ამბობენ რომ სააკაშვილის სიმულაციას ეწევა, მისი მდგომარეობა, ვარცხნილობა, ანუ ჟესტები და საჯარო წარსდგომის მანიპულაციები მიანიშნებს იმაზე, რომ რეალურად ის მანიპულირებს და აბსოლუტურად არ არის მდგომარეობაში. Კი, ალბათონო, ეგ ახლა ვარცხნილობაზე და წვერზე და წვერგაპარსულობაზე და წვერგაუპარსაობაზე ყობახიძისგან განსხვავებით მე ვერაფერს ვიტყვი, ეს ინდივიდის კონკრეტული ადამიანის მისი შინაგანი სურვილიდან გამომდინარეობს, უნდა ადამიანი მარჯვნივ დაივარცხნის თმას, უნდა მარცხნივ დაივარცხნის, უნდა ორი დღე გაიპარსოს, უნდა ორი დღე არ გაიპარსოს. ანუ ეს ის ამბავი არ არის, მაგრამ რაც შეეხება სიმულაციას, მე ამ დავაში შემოვალ ნებისმიერთან, კი ბატონო, ვიდაოთ როგორ შეიძლება 38-38 ნახევარი სიცხის სიმულირება მითხარით და კი ბატონო, თუ ვინმე დამიდასტურებს და დამიმტკიცებს, რომ 38 სიცხის სიმულაცია შეიძლება, კი ბატონო, გასაგებია, თუ შეიძლება მეტრა 96 არის, თუ 95 არის, მიხეილ სააკაშვილი ჩემზე ბევრად მაღალია, ამ სიმაღლის ადამიანის 70 კილოგრამამდე სიმულაცია, ანუ წონის სიმულაცია, როგორ შეიძლება მითხარით და კი ბატონო, ვიდაოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. Ანუ არის ისეთი ობიექტური ანამნეზები და ისეთი ობიექტური სამედიცინო მაჩვენებლები, რომლის სიმულირება თეორიულადაც ვერ მოხდება, არათუ პრაქტიკულად. Გავაგრძელებთ შემდეგ რომ საკითხს. დათო ლორთქიფანიძე, ქართული ოცნება.
Savad mkoposhi, mluxshi, sadam mekhals. Tsnevis simulireba rogor sheidzleba isi khari. Khovrobs revolutsiuri komiteti sheknesa. Qelapdi simulireba sheidzleba chemugar. Rogoria tkveni mosazrebebi, baton dato, ra aris Saakashvilis sakme, realurat tkveni mosazrebit aris tu ara. Gamtkitsebuli, khelisuflebis damokidebuleba, rom absoluturat martvadia misi jamrtelobis mdgomareoba, da es qualaperi aris simulatsia. Tkveni mosazrebebi am sakitkhze da kapitoni Salome Zurabishvilis pozitsiebzets. Ja. Madloba moçovisatvis, miesamevit chvens telemoqurebels. Ushualot am temasan dakavshirebit, minda pirdapir tkva da zuyats gamoxmoro, Smithma gasagebia ra tkves misi pozitsia, magram erti ra unda vitsodet rom სასამართლოში როდესაც არის განხილვა გადაწყვეტილებას დადასტურებულად აკეთებს მოსამართლეები ბატონო სახელი და ჯერ ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა და ამიტომ ჯერ ამაზე манипуლირება როა ესე თქვა დადგენილია გადაწყვეტილია ეს არის ასე თქვა არასწორი ინფორმაცია და საზოგადოებას ნუ შევიყვანოთ არა ექსპერტიზის მიერ არის დადგენილი მაგას ერთრანს გირჩევთ ნაციონალურ და სასამართლოზე სმითმა ფიცის წინ თქვა ეგ თქვენ თუ გინდათ რომ ეს ადამიანი ასე თქვა გადარჩეს man ასე თქვა სიცოცხლე გააგრძელოს ოღონდო მას შემდეგ რაც მოიხდის სასჯელს ამისათვის უნდა ჩამოყალიბდეთ ერთი ის რომ ჰუმანიტარული მისიის თვალსაზრისით გინდათ რომ ეს ადამიანი ასე თქვა სამსავატყოფოდან სხვაგან იყოს გადაყვანილი და თუ მოეშვათ ამ პოლიტიკურ ასე თქვა ბმებს რომელიც არის ამ შემთხვევაში აბსოლუტურად უადგილოდ პუტინის პატიმარი პუტინის პატიმარი პუტინმა მოწამლა ეხა პოლონიუმი შემოიტანეთ ასე თქვა თქვენ არ უყურეთ დაჯილდოებაზე პუტინთან რა განცხადებები გაკეთეთ და სააკაშვილთან დაკავშირები თვითონ უწევთ 2-3 დღის წინ რა განცხადებები გაკეთეთ არ ჩაგჭირულოთ მაგრამ რომ ეკითხეთ იმიტომ დაუნებით მაგის ეს უბრალოდ ერთმანეთს ვადროოთ საზოგადოებრივი ჩვენი პოზიციები უბრალოდ ეს არის არასწორი манипуლირება რაღაც ასე თქვა აი ეს პოლიტიკური თემები და თქვენ თვითონ უწევთ ამ მიხეილ სააკაშვილს დათურ სამსახურს რა ესე იგი რა გამოდის თუ სახელმწიფო მიიღებს გადაწყვეტილებას რომელიც იქნება ხასუსო შეუვალი თუ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს პატიმრის კურნალობას ადგილზე და ამ დროს მე მგონია რომ სახელმწიფოს აქვს იმის რესურსი რომ მას უკურნალოს ამ შემთხვევაში ცალსახად შეიძლება ითქვას რომ რა თქმა უნდა პატიმარი უნდა იყოს გადაყვანილი სხვა კლინიკაში ამას არა აქვს მნიშვნელობა სად იქნება ოღონდ განთავისუფლებული კი არ უნდა იყოს პატიმრობიდან მას უნდა გადაუვადგოს კი ბატონო და მე მაგაზია ლაპარაკი იმ დათქმით რომ ის შემდეგ უნდა დაბრუნდეს კი ბატონო მაგაზია საუბარი და გააგრძელოს თავისი სასჯელის ვადის მოხდა იქ სადაც უნდა იყოს დღეს და არა იქ სადაც არის თითქმის წელიწადი ასე ვთქვათ აპარტამენტში არის ასე ვთქვათ ხუთვარსკვლავიან სასტუმროს შეშურდება ესე ვთქვათ ხართ ნამყოფ ხუთვარსკვლავიან სასტუმროში ბატონო და მე ყველგან ვარ ნამყოფი და ვიცი ხუთვარსკვლავიან სასტუმროზე საერთოდ არ ქონიათ გამოსტილება ერთოთით რა ერთოთით ახლა მე ვლაპარაკობ თქვენ მე ვლაპარაკობ თქვენს ასე ვთქვათ გულისტკივილი რაც არის ამ შემთხვევაში და იმაზე ქცევთ პასუხს ახლა არ გინდათ ეს იუმორისტული ჩარტი რა არის ხუთვარსკვლავიან სასტუმროში რა შეეხება პირობებს გეუბნებით რა როგორც არის კვება სისუფთავე მომსახურეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნახველები მადლობა რომელიმე ნახველები რომელიც შეაჭერა ეს ო ნახველი ამ ხნის განმავლობაში კაცო წარმოუდგენელი არის ადამიანი იყოს იმ მდგომარეობაში რასაც თქვენ აკეთებთ განცხადებით თქვენ კი არა პირადად თქვენი ასე თქვა გუნდი და მხარდამჭერები და მათ შორის ევროპელი პარლამენტარები რომლებიც არიან თქვენი ლობისტები პირდაპირ ნიშნულები და სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც ესე იგი წარმოუდგენელი არის რომ ადამიანი ამ მდგომარეობაში ადამიანი წარმოუდგენელია ადამიანი ყოველდღე კვდებოდეს ხელისუფლება დღეს გააკეთა განცხადება ალბათ ხარც საქმის კურსში რომ სპეციალური ნებართვის გარეშე ასე შემსვლელები უკავშირდება მისივე უსაფრთხოებიდან იმიტომ რომ იცით რა მავნებლო თვითონ შეიძლება წამლავდნენ ხელისუფლების პოზიციაზე არაფერი არ არის გამორიცხული იმიტომ რომ ეს ძალა სამწუხაროდ ყველაფერზე არის ხელისმომწერი რომ რაღაცა დესტაბილიზაცია შემოიტანოს ქვეყანაში და მე ამაში ერთი წამით ასე თქვა ეჭვი არ მეპარება რა უბრალოდ წარმოუდგენელია რომ ადამიანი ჩვენ რასაც ვისმენ თითქმის ერთი წელია. ყოველ დღე კვდება, ერთი საათი აქვს დარჩენილი და ხასუსო, არავის სიკვდილი არ უნდა რა, მაგრამ დანაშაული ვისაც აქვს ჩადენილი, მან უნდა მოიხადოს სასჯელი.
მაგრამ ყოველ დღე კვდება, ერთი წლის განმავლობაში და არ მოკვდა და ეხლა ცუდად რო არ გამიგოს, ვინმე ხო? არ გვინდა ბატონო, არავის სიკვდილი, მაგრამ ასეთი განცხადებების ფონზე და ასე თქვათ დღევანდელ მოცემულობაში მოведით და ცოცხალი ეს ადამიანი ეხლა ეხლა ამბობ თქვენ უნდა თმას გაიკრიჭავსო, უნდა თმას დაივარცხნისო და რაღაცა ესეთ რაღაცებს ლაბარაკობთ. ეხლა მართლა წარმოუდგენელი ამბავია, რასაც ასე თქვათ ჩვენ ვისმენთ მთელი ამ ხნის განმავლობაში. ო რა იყო, უნდა დაივარცხნის მარჯვნივ, უნდა დაივარცხნის მარცხნივ, მაგრამ ობახიძეს თვის ვარცხნილობა საერთოდ არ მომწონს, მაგრამ არავის არ გაუკეთებია მაგასთან დაკავშირებით, ხო? ინდივიდუალურია რა თქმა უნდა. რა შეეხება? მე ამაზე აპელირება რომ შეიძლება. პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის, ასე ვთქვათ, პოზიციას ამ თემაში შეიწყალებს, არ შეიწყალებს. მე სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არ ვიცი სალომე ზურაბიშვილის პოზიცია რა იქნება ხვალ. რა, იმიტომ რომ ჩემის ღმარწმენით თვითონ სალომემაც არ იცის რა პოზიციაზე იქნება. გუშინ წინ ჩვენ აქციაზე ვიყავით, მეც ვიყავი, ასე ვთქვათ, ამ აქციის ერთ-ერთი მონაწილე, იმიტომ კი არა რომ რაღაც ასე ვთქვათ, პოლიტიკური. Უბრალოდ ის ადამიანები, რომლებმაც მოაწყვეს ეს აქცია აბსოლუტურად სპონტანურად, წინა დღეს ითქვა და მივიდა 1000-ობით ადამიანი. 5000-ზე მეტი კაცი იყო. ბატონო დავით, ჯვარს თუ ატარებთ თქვენ, ეკითხა მაგ. ჯვარს თუ ატარებთ გულზე? რა, რა შვეში? არა, თუ ქრისტიანი ატარებ და მართლმადიდებელი ვარ და გულზე ჯვრით, როგორ მიხვედით და არ შეიწყალო, როგორ თქვი? კი, რა გულზე ვინ ვიზაპარაკო? აი, მართლმადიდებელმა ქრისტიანმა ადამიანმა. ხო, რა. ნებავთ კათოლიკე. შესაწყალებელი ვარ, არ დამემთავრები. გულზე ჯვრით, არ შეიწყალო, როგორ წარმოთ? აი, გულზე ჯვრი. არ დამემთავრები. როგორ წარმოთ? რა, ერა, ბოდიშს ვიხდი რა. აი ეხლა მივედი. არა, არ შეიწყალო, როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც გვარს ატარებს, ამბობდა. გვარს არ შეიწყალო. ადამიანი, რომელიც ამბობდა არა, არასოდეს. მივედით შიდობიანად. ქალბატონმა. აი, აქამდე მივედით. ქალბატონმა, ია მეტრეველმა, ბატონ ჯამბულ გამცემლიძემ ასე ვთქვათ და კიდე ვინ იყო თორნიკე. თქვენ არ იყავით, ეხლა მე გავაკეთებ. არა, მე როგორ არ ვიყავი, შეხოდრაზე. რომ შეხოდრაზე. სალომემ რომ შეიყვანა ადამიანი. არავინ არ შეუყვანია სალომემ. როგორ არა, არავინ არ შეუყვანია. ეზოში, ეზოში. ცოტა გაიყვანა რამოდენი. არავინ არ შეუყვანია. უკაცრავად ჩათვაზე მას ადამიანი ქაბატონმა იამათ თქვა, გუშინ ზარკე ცალკეული წარმომადგენლები გამოიხმო ცალკე და შეიყვანა. არავინ არ შეუყვანია, მე იქ ვიყავი პირველ როლზე, თუ შეიძლება ასე. არავით ერთი წუთით რა. დავასრულებ რა. დავაზოს ქაბატონმა სალომემ ჩვენ გთხოვა რომ მივსულიყავით. მივედით ჩემი სიტყვით გამოსვლის დრო იყო. რეზიდენციასთან, ჩვენ სხვაგან ვიყავით აქციაზე და გამოუშვა თავის წარმომადგენელი, დაჩი საგურია გამოდიოდა სიტყვით და რიგითობით მე უნდა გამოსულიყავი, მოვიდა წარმომადგენელი თორნიკეს მოლაშვილს და ჩემთან და გვითხრა რომ პრეზიდენტმა გთხოვოთ რომ რეზიდენციის ცენტრალურ შესასვლელთან მობრძანდითო. დავასრულეთ ჩვენ გამოსვლები, მივედით ცენტრალურ შესასვლელთან, ნუ ეხლა იქ გამოვიდა ქალბატონი და გამომივარდითო. გააკეთა განცხადება რომ რას მოგვივარდითო? შეგიძლიათ ამოიღოთ მე მივმართე. ნიშნობ ქალბატონ არ შეგაძლიათ ახლა ფარაზგულის. არა, მთელი ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი ეზოში შევიდა ჩეულებრივად, კარები გაიღო და არა ისე როგორც ოპოზიციურმა პარტიულმა ტელევიზიებმა თქვეს რომ დაუპატიჟებლად შევარდნენ ეზოში. არავინ არ შესულა, კარები გაიღო, გარკვეული ლოდინის შემდეგ ერთი არ გამისრულებია. და მე დავით, ასე არ გამოვა ეხა ძალიან. არა, როგორ არ გამოვა, კაცო? არავინ არ მივარდნია სალონში. დავიგეთ, გასაგებია. დავიგეთ და არავის არ შეხვედრია ინდივიდუალური. დავიგეთ, ბატონ დავით. სანდრას შეხვდა მიხელ სააკაშვილის ვაჟს და შეხვდა ნიკა მელიას. და ეს ხდება აი ამ ხალხს და არ ხდება როცა შეხვდა და დაადგინეთ ეს როცა შეხვდა ვიცი 100%-იან და არ შეხვდა იმ ადამიანებს რომლებმაც ეს ქალბატონი მოვიყვანეთ პრეზიდენტად პირდაპირ მნიშვნელობით სოფელ უბან ქალაქ დავდიოდით რომ პრეზიდენტი გამხდარიყო ეს ქალბატონი და ეხლა ასეთი დამოკიდებულება შეურაცხყოფას მოგაყენებს ვინ მიუვარდა თვითონ გთხოვა და მივედით კაც მე პირადად უთხარი აი 12-ში ვიდეკით რომ ვიფიქრე რომ მაინც ფრანგია შეიძლება ქართულად ვერ თქვა კარგად და კი არ მოვარდით მოведით მეთქი და მეგონა რომ გაასწორებდა ასე თქვა ტერმინს და თქვა ისევ რომ მომივარდით მომივარდითო და
Arăvi s-ar șehodli, calbatul nu e calbatul. Cengan ar șehodli, da, vige. Sandra Zdaima, strapia. Cargi, didi, ma treba, modit, lali, moroșkina, cu abshaze, jurnalisti, s-a zugat. Lali, lali, da, mi tomat mus minut, rahte, buda. Lali, moge salme, bibi, da, pire, tershihar, salme zura bișuta, acții, organizator, taric, șihar, rahte, buda, realurat, da, rat, rat, un gamut, cop protest, calbatul, salme, smisa, martit, da, salke, gagi, hmot, hor. Ramdenime adamiani Mitra Rom apirem, sa se tramesta, mi holotis mi zgurčit gavarda, videkit, lebis gamalo bește, putharil aflat, ahečivarda, oceba, čamulota, da, git kepit gurči. Šemdek mat meuret, resuka, preskonferencija, čatares, tornike, baton, mađambul, madajam, da, da, i gegma je akcija, da mi reke, sloja, madam, drozda, tan, unda, da, tro, čuen, ragvindo, da, me martlavec armovit gendiekarom, šeidlebo, da, erci statusi, da, mecera. Facebook se da realurat cutiata se meti adamiani musuli. O amitam cuvem picrob ditromovi to da ora si sama si adamiani italian vint dazara le buli o imate ojachist evrebi. Da amitam gadam tu da tvrce cuća za šekreba. Anu ara naira ta ara rezidencijin, anu urbelianis mojdanze, an scenis gamartu, ara pa ara čihši. Magram, როდესაც უკვე დაიწყე ჩეკრება, დავინახეთ, რომ ხალხი ცავსია მთლიანად ბაღი, ალექსანდროვის ბაღი. Tliana Tsapsia, mi-am debarat teritoria, magra muco de tako, adamian, ze tanici trogori sa febi, oi, celebia, cetromov divart, marta, da, urieta, stormet, ia ne lep, da, se atambobe. Da, čujem, David, ca te se gmive salmet, haos, quit, čujem, ni gulist, kivilipt, quit, rom, arunda mohte, sis, rom, quad, prezident Vašecualo Sazri, gamove, disit, quit me, gamove, da, tornike, ia, da, ramodeni, adamian, Rikši, garom, sa cundu, da, misal me baracen, da, italian, pili se hoje drai, o, ucep tornike, guvne barom, agar mu vidi da prezident iz administracije suprose, da, ptovao, rom, vinc vart, avite, da, rezident, se še vide to, da, me, biki, tornike, ikne, tkva rom, organizatore bi mu vidi, da, arao, velao, halso, elu, debao, rezidencija šio. Nu, e si se ti gasa koji ri, o, čujem, morči, taj, am, a se, tkva, situit gamos vlast, Gada vedit, budim ubodišet, halsrom, spod smatan, spierta vada. Ako mi da githraru, kalbatone bi modi odden da konverte, smat stiden, sada ciho asite uraz kacijani, sijebi, kalebis, mama kacebis, romlebi, fahi še uraz kopili, aj kutas sragaca, kalma, heli moatera da. Mokon da cijebi, da meru helši mečira, sad ga certi, a ti atasi adamjani, sije helši mečira da, tkovdenen, rocu sačiru ikne baj, cajkitre, sijebi, gažgere da, sve šemdek, vinc čujem veci narodek, Capitan Colapers. Magram este Ardavic, că am iscat pe baie, mi-am rog, președinte Guilu de Boda, da, ce-l colapers, jurnalist Eptanertat, a vedit, zustat, mi vedit rezidenția asta, da, sura tiro, aia, mero. Vitgen, listvis da cirda, salome samis gakete basem gunia, romaș cirdeba da savlel partnerem bistvis, e ce ne bine, ai se de greț o debuli, arținga, hosurati, rogor, mi vedit, ce ne ciș cartanda, rogor, lamop, cigne, ce slua, se imitam rom, real urat, mugvi patija, mi gultrbelat, ai acui, ameterci, ahalcilis, drebi, modis, ori și vili și emitlia, da ghipizot, Sandros de Georgis, tavem ghipizebit. Rome me gonaro, prezidenti, zvenit cam. Movido da kvilit da itqo da rom gilotsavt saxatlo dreps gilotsavt da me autsreba tken gverdze viknebi da radgan qvelas dauzaxa chavtvalet rom moferba unda is ki ara rom molaparakebis magi da an ragatsaze saubari unda iqos me chavtvale rom unda mogveros imtero david tevzadze romelts me zalyan dit patitsom zalyan chemtis zalyan dzirpasi adamiania chamekhuta da mitkhla lalo a qoloferi kargat iknebao da ragatsa velodebodit amas da utseba sitqa ro ras Mumi bardito. Da, hlahi, gaciun, da, olam chatul, ro, aras, oret, armut, cu apraza. Mere, rude, sa ti se gaime, ora, iseti ciocoli, atk, dar omuko e cven, va cave, ti tu, ca în hals, romul, dar, ca elegati, cu la peri.
Da, mă miumarte, baton David, da, utramet, baton David, raste, baseti, da, arvici, lali, gaver, povio, mutrari, knep, da, aseti, arvici, kedma, globa, agarkuia, ima, supravo, pirda, peršet, kvensa, di, avi, tu, ama, se unem, bahaos, pisa, čuile, bi, socle, bi, agara, kam, zoks, ururi, čuile, agara, socle, kvensa, di, avi, teoria, ta, švicio, kveno, zvigace, bi, kartu, bank, še, muša, obdito, nu, mă miuptiro, irak, gari, bašulus, se, gi, a, enem, še, urat, hova, zratko, Gasa cu gebi coro, bizină eu vane schiuz așa, ne pșe urat cu băsmagra. I cart ira crid, cart bătoni bizină. Ho, ce nu vii avut? Falki, romelit martla, realura dazare la bule bida. Tan meșe meșin da, erti momenti ro. Cât bije bule, falki, cât a lecau da. I coala perde moxta buta zalian sudi am bavi. Ai me arvi tira to moxta. Me ai kider to me, șem da me pice baro me gonaro prezident. Ira gazam cu chale bida. An camilu. Lali, ca bătoni sau mis gadet cotile bă. Tu ikneba prezident Saakashvili shetsvaleba, rogori ikneba tkveni pozicie bida. Mă picrob să mă calac om, mă obai mi tomro, mă vici am calhis azri, mat dasak argaici trogori calebit, gneneca, romlem sa dasak argia garapiriada, arceti ogea, ce se vrce, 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 Argiagarapere ardacată. Tan imtres. Rogam ove de tiki dan. Misa cu edures lor. Rasa ketebor. Ce nu acum ove de tiki? Ce urat cu vama guacane sude. Ce ne fac tole bakoda. Mă ucari. Ce mă dalen zuipaso adamian bo rapknat. Rar ca om schuar bama ucadeb tam cal. Bacalot mașinde mere mi vigot gada cotile bada. Me ala pritar me gonaro. Amis mere. Hut saadze iz ga ketebda da. Schatășaș batan ma datoma cu atevzadem. Lalo David, David sa dato briefing ze itko Ola persoana, pipicle ro briefing zeit ca daro, ce da uchar hulat momi vida, muraga ta bautisci, ca unda gago e guam caliz ganara, de ki de uprometisce urat copa. Mes hva das cu nas veru vakete, mas ci de voda sta ce ne blat ro, ai nahet halkishe momi varda, da me v tsoro biset cu ganas da prezidente variset halkishe romel mi varde, pa sva meti arvuci. Salian Didi Madloba, Lari Vorok. Lali, Lali Mindaro, Gagaxeno, recitutit, Lali Mindaro, Gagaxeno, ro, ჩვენ datos, Teuzadzes, Tchovetrom, organizatorov, Shehodroda, Mainz, Rom, Eskola, Kitris Nishani, Moxnili, Koda, Ubroto, Kide, Asetkot, Mis, Sasargevlu, Nabiji, Gada, Gitmagram, Vere, Chamobzanda, Dato, Dogit, Harom, etc., Hutsadze, briefing, Danish, briefing, Și mi argama vizudeba, sulhanis da tornikes, mamis tvale, biromosac, ai de uheșat, ugica prezident. Maragata, interes mohta sașine leba. Meseti șegdeba, mahalka, sunt dodoro, vihacas, andaer, tramis twist, andrahaca unda mohtare, spana irad, logicurat, verac, a logicuri, mohmede, bi conda n-am dulat, ra. Lali Moroșkina, jurnalisti. Madloba Lali, madloba Lali Moroșkina, jurnalisti Xenevda Salome Zurabishutan, shekhvedris detalebs, paata Tsivadzesdan gadava Lelo Sakartvelosatvis, paata. Sakitxebi Mikhail Saakashvilis keisi, ase vtkvat, misi sasjelis gadavadebis piroba, rogorc evroparlamentarebi amboben. Da, am avut dros capetoni Salome Zurabishvilis poziție, bevd dros agar davkhardav kitkhvebze tkveni poziție. Da, bevri dro momecit me sasaubrt. Ra tkma unda, imitom rom titkhvis 16-5 saubrobda. Madloba. Anu Lalis natkvam saubari me chavert, la? Merabi damichagira da qvelaze me. Merabi damichagira. Madloba kabatone gamotsvevishvis. Cina sa ahazlo dghea da, ragat maksimalurat minda shevetsado ro aes dapirispireba. Rad să aris politicurul de Sakartvelosh, am chems patara troși, ar
დიდი აქცენტები არ გავაკეთო. Მინდა პირველ რიგში დღეს ძალიან სამწუხარო ინფორმაცია გავრცელდა, რომ ქართული ფეხბურთის ძალიან გამოჩენილი ადამიანი და ყველასთვის საყვარელი კაცი ვლადიმერ ბარქაია გარდაიცვალა დღეს. ეომა ბარქაია გაგრაში დაბადებული გაზრდილი სული და ხორცით ქართველი კაცი, ქართული ფეხბურთის და საბჭოთა ფეხბურთის უბადლო ვარსკვლავი და მინდა მიუსამძიმრო მის ოჯახს, მიუსამძიმრო ყველა იმ გულშემატკივარს, რომელსაც ახსოვს ბატონის ეომას ძალიან მაგარი თამაში. Da, e haraz, tu ești ce e heba. Dacă șema jamebeli gada ce mari, udit șema jameblurat, vitruime, cem snapic, s-a întrezit gama lubași, da, telia în procese, birat, cu ce înscuie ana și are canuitare buli. Kide vertiți eli sruldeba, tuile bis, kide vertiți eli sruldeba, sruda pirebe bis, kide vertiți eli sruldeba, argan hurțiele buli, ținsulit, ჩვენ წინსვლის ჩვენი ქვეყნის ჩვენ გვახსოვს 2000 მიშაზე ბზანი ერთი წუთით აი ეს დღეს რაც ხდება აი მიშაზე მე არ ვერიდები ბატონო მე რა პარც მიშაზე საუბარს არც ბიძინაზე საუბარს და არავიზე საუბარს და ჩემ თავზეც არ ვერიდები საუბარს როცა სათქმელი არის და არასდროს აი სუსტად იწილო ხო და იწილო ბიწილო რაც ხდება აი ამათი წლის განმავლობაში ხო აი ეს ყველაფერი ვარდ იმამდე რომ არაფერი წინ ვერ მივდივარ და ისევ იმჭაობ შუად მიუხედავად იმისა რომ თქვენი პარტიდან თქვენთან ერთად პარტი დამფუძნებელი და ლიდერი პირველ წელს რო კვირდებოდა გაჭირვებას, მეორე წელს უკეთეს და მესამე წელს უკეთესი და უკეთესი, 10 წლის თავზე ვართ იქ სადაც ვართ და თქვენ თუ ეს მდგომარეობა მოგწონთ, მაშინ ღმერთმა გაგიმარჯოთ აი ამ მოწონებით. მე ეს მდგომარეობა არ მომწონს და ყველა ნორმალურად ჭეშმარიტად ამ ქვეყნის მოსიყვარული ადამიანს და ამ ქვეყნის ქომაგ ადამიანს არ უნდა მოწონდეს ის, რაც დღეს ხდება. მიშა სააკაშვილი დამნაშავე. Ამ რამდენი წელი მოყვებოდი ამ დაპირებებს? Batono? Randin celi mokwebodi am dapirebes. Romel dapirebes. Ai, rasat se khambu. 10 წელი წადია უყურებ ამ დაპირებებს. Არა, არ უყურებ. 2012 წელი დაყოლებული. შენ ხო ამ გუნდის წევრი იყავი და გუნდის წევრი არ ყოფილა. Მე მაგი ვიყავი და გულშემატკივარი ვიყავი. გულშემატკივარი არ ყოფილი და არდაჭერი, არდამჭერი იყავი და კი ბატონო, მაგრამ 2000 ჩვენ ხარს გიჭერდი და ასე შემდეგ. 2015 წლიდან ერთი წუთი. აპოკალიფს ნუ და არა, აპოკალიფსი, აპოკალიფსი რეალობაზე ვისაუბრო. აპოკალიფსი სიტყვა რაც არის, ეს სუ რაღაცა ღმერთმა დაგვეფა. მე ხო არ გაწკვია. საომარი, საომარი მდგომარეობა. გავთიშოთ მიკროფონი რომ მე არ მომწერ. მე თვითონ გავთიშავ მიკროფონს. ხო და ამ საომარ მდგომარეობაში ვართ. საომარ მდგომარეობაში ვართ. წელია და რამდენი წელია? უკვე 2 წელია თითქმის რა. ვისეომებით? არა, ჩვენ კი არა კაცო. აი ეს სოფლიო? სოფლიო. ირიქით თქვენი მთავრობა ამბობს რომ შვიდობა გვაქვს და ყველაფერი და რას მდგომარეობა? იო არ იმეთ. ომში ვართ ჩვენ. უკრაინაში ვარ. ომში ვართ ჩვენ, ჩვეულებრივი ადამიანები. ომში ვართ ჩვენთან არის რომლებიც ამას გადარჩენისთვის ვიბრძვით, საქართველოს მოქალაქეები ვიბრძვით გადარჩენისთვის. თქვენ ომში არ ახართ, ომში თქვენ ხართ კომფორტში, თქვენ ახლა პირადად თქვენ არა მაგრამ ლაპარაკ მაგრამ ის ოლიგარქული ელიტა და მასთან დაახლოებული ადამიანები არიან სულ კომფორტში, სულ იდილიაში, სულ რაღაც ფრუსტრა იმაში ვარდისფერი იმით ხედავენ რომ ძალიან კარგად არის ქვეყანაში მდგომარეობა. მე კრიტიკულად ვსაუბრობ და რეალურად ვსაუბრობ და ამაზე ბატონო დავით იცით რომ სულ ფაქტებით ვსაუბრობ და არა რაღაც მაღალფარდოვანი პოპულისტური სიტყვა. პირველად არ ხვდებით მაგაში ეჭვი არ გამარება. აქედან გამომდინარე დღევანდელი მდგომარეობა რაც ხდება აი თუნდაც გუშინდელი გუშინწინდელი ქალბატონ პრეზიდენტის საქართველოს პრეზიდენტის სასახლთან სასახლესთან მომხარი ინციდენტი ადამიანს ჯერ არაფერი გადაწყვეტილება არ მიუღია. Ხო, აი, მოდით თქვა და ვერც მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ვინაიდან სასამართლოს არ აქვს ბოლომდე მიღებული გადაწყვეტილება, ხო? განაჩენი ბოლომდე დამდგარი არ არის. როგორ შეგვიძლია? არა, ერთი წუთით, ერთი წუთით. მიჟილი აქვს, მაგრამ მიჟილი არ აქვს, მაგრამ ერთი წუთით. მიდის, მიდის, ხო? პროცესი მიდის, ანუ არ არის დამთავრებული ეს პროცესი. მისი მიშას ხარდაჭერები ეთხოვენ, რომ ეს პროცესი დაჩქარდეს და სასამართლოები უფრო სწრაფ-სწრაფად ჩანიშნონ და დამთავრდეს. ამის სანქცია თქვი და აღარ ჩაარ. არა, არა, მე რო დავარტყამ. არ ჩაგერთვები. აღარ მინდა სანქცინაადებას. დამართავ ასმაწყვეტი. უბრალოდ აქცია იმიტომ ჩატარდა რომ ამ ადამიანებს ჰქონდა ინფორმაცია რომ თითქოს აპირებდა შეხალებას. ამის გამო ვიცი, მე ყველაფერი ვიცი ინფორმაციებს ხო ძალიან მეტ. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს ინფორმაცია რომ ჰქონდათ, ეს არასწორი ინფორმაცია რომ ჰქონდათ, აი ეს არასწორი ინფორმაცია რომ ჰქონდათ, ესეც ვისგან ჰქონდათ ინფორმაცია, ისევ ოცნების წარმომადგენელს რომ არიქა გინდა თუ არა პრეზიდენტი იწყალებს. ჯერ ამ ქალბატონს პრეზიდენტს არაფერი გადაწყვეტილება არ აქვს მიღებული და ამის გასაპროტესტებლად მიხვედით და რაც უკვე მომხდარი არის 2000
Ai ramodeni memoițera, ai live izdrosrom, șvidi noem bristuiso, ai giveur la Gavrilovis Ramesta, ministru Ahsenepso, șvidi noem bristuiso, arunda moet hovost, inaheli suplebaso, arunda dat geso, marța giulebă. Ara, beura mezona moet, Ragați, pasuhis geblobas, hotida, mothonat, oriata Schwitzas, vinico, imheli suplebis, etetic, oaze, gumhurvalim, hardam ceri, pinansuri, parueli, oelanairi, harshim gomi, rodesat, imeci șevardene, da, dai pres, rodesat, esculelo bebihtevoda, oriata srovatsmis arcevnebs, sruli, arcevnebs, sruliat, naționalul modrobas, vindau pinansa, urmoci milioane lari. Finda upina sa, ei trebuie să gisoat. Da, es 20 celi, a es eti da. Finda sa la nismeti, Tausuit, e kitroi, bima, suisa, tres, aese, tausuit, coazia, tarebza, dar nu ne bulivar, dar ga mauriți, hauro, momo, arceunebze, șeleba, ahali politicuri, zala, șeik, nas, romelici, se bizine, Ivanișuili, șeik, mizda, amistina, pirobe, bida, cina, nabidje, biuco, e ceas, romelici, gadawa, titkoz, da, opoziția, și, cartul iuț nebis, da, e se bizine, Ivanișuili, kneba, gabraze, bulia, mi-am zis. Da, maze, oțios, da, sam, sau, frut, merap, șatirișuili, patom, merap, cartul iuț nebis, da, puznebeli, da, ადამიანი, რომელიც იდეოლოგიურად იდგა სათავეებთან ქართული ოცნების დაფუძნების პროცესში, ისე როგორც ბატონი დათო. Იდეოლოგიურად არა მარტო, ფიზიკურად. Ფიზიკურადაც და იდეოლოგიურადაც, დიახ. იმიტომ რომ ბევრი დეპუტატი არის დღეს, რომელიც არ იდგა იდეოლოგიის შექმნის პროცესში და ამას გაუგებია. ისიც რამე, აი ერთი წამი, აი მე ხო 2012 წლიანელები რო ვართ, აი 2012 წლიანელები. დღეს ჩვენ, აი მე ვიც ხა ოკრიტიკულად გამოდივარ. Me nacebis mhardamchers mezaxis is adamianebi romletsat rodesat chven vidget ara ari ar bevni ai ibas vis visnobs ara mara imaze me nacebis mhardamchers mezaxis is adamianebi romlets 2012 tsa chemo davida chemo batono merap აფინანსებდა ქართულ იმას ნაციონალურ მოძრაობას მის პარტიულ წესში შტაბებში იყო და ეს სხვადასხვა ქალაქების მერები არიან ის ნაცები და ისინი გეუძახებიან ჩვენ აი ამას ვებძოლოთ ერთად აი ამას უნდა გადავიდეს ვიად კუპრავასთან დიახ მე ვესალმები თქვენს მაყურებელს და ვისარგებლებ დროით შეიძლება მე არ მომეცეს ამ ისაშვალება და მიულოცა გამდეგ ახალ წელს რატო არ მოგეცეს ეს აქ ხარ ის არა ისეთი ისმიდის რა თქმა უნდა კარგი თქვენ გამათი რომ არ ვიცი ეხლა მე მინდა რაც ვილაპარაკო აი გამომდინარე იქედან რომ აი ბატონ ზვიადის ასე ვთქვათ
მოსაზრებებს მინდა გაეცეს ჩემი შეხედულებით პასუხი. Ჯერეთი ნებისმიერი პატიმარი ყოველთვის ცდილობს და მით უფრო ეხლა პატიმრობაც გამოვლილი ვართ. Თქვენ როგორც მე ვიცი, ნებისმიერი პატიმარი ცდილობს გამოიყურებოდეს სიმპათიურად, თორსა მას აქვს იმის საშუალება, რომ ენახოს გარე სამყაროში მყოფ ადამიანს. ეგარის პატიმარი თუ შეიძლება მათქმევინეთ. მასი არ არის ბატონო ვერა. ხა და მათქმევინეთ. ბევრი არ ცდილობს, მაგრამ ეს პატიმრები გარშემო აიძულებს და იფიქრებს. თუ შეიძლება სააკაშვილის ის იმ დროანდელი გამოსვლა ეს იყო ჩვენება იმისა თავის ფანატე მომხრებისთვის, რომ აი მე ვარ ცუდა და ეს როლი მან შეასრულა და გავიდა ეთერიდან. ეს აიტაცა მისმა მომხრეებმა. ეხლა რაც შეეხება მის ცუდად თუ კარგად ყოფნას, ხომ? აი მე ერთი რაღაც ვერ გამიგია, რომ პრეზიდენტი, პოლიტიკოსი, რომელიც სამომავლოდ პოლიტიკაში ყოფნას ფიქრობს, ცდილობს მხოლოდ ავადმყოფობის დიაგნოზით. Mis gashemo trialebdes kveqana da avantqopobis diagnozit man daixsnas tavi. Chedegeti egaris politikosis tu is khitseul kveqanashi tskhovrobs, egaris rogots politikosis politikuris sikudili. Mere Saakashvili aseti sakcielit, aseti metodit avantqopobis diagnozit modgebit, vetset chemtkhovashi mis mozinaamdegebs wer gadaibirebs. Da tu ki ki avantqopobit daizvres tavs. Am განსაცდელისგან წინ წლებში, ხო? მას ფაქტიურად არეპატრიება ის რაც ჩაიდინა თვითონ ნაციონალურ მოძრაობამ. მე მაგალითად ხო? რა ჩაიდინა? აი გეტყვით ახლა მერაბიშვილი ჩემთვის რა ჩაიდინა ახლა მაგაზე შოსავალთ, ხო? მერაბიშვილი ჩემთვის ახალია. ახალია. მართლობთ ხო და მიხვდებით რა. მერაბიშვილი ჩემთვის ახლა როგორც პოლიტიკოსი ვერასოდეს ვერ იქნება პოლიტიკოსი და მე მას ხას არ დაუჭებ, მაგრამ როგორც პიროვნება მას ეპატია ის, რაც ფაქტიურად 7 ნოემბერს მოხდა, რაც შემდეგ მოხდა და მან თავისი დუმილი, თავისი კაცური საჟელის კაცურად მოხდით, ეს დანაშაული იწვნია და აქ ჩანდა მორალური მონანიების კონტურები და ხალხმა მას ეს აპატია. მერაბიშვილისგან თქვენ ერთი სიტყვა გაგიგიათ ახლა სააკაშვილის ამავანტყოფობაზე, ან ერთი შეფასება? აი ავიღოთ ოქროაშვილი აიგეთ, აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამაზე რატომღაც არ ლაპარაკობენ. კაცი, რომელიც შევიდა როგორც ვეფხვი ციხეში და ისე მოუქციეს საქმე, ისეთი ამაზრზენი, ისეთი სასტიკი, ისეთი არამორალური რამ ჩაიდინეს მის წინაშე, რომ კაცი დღესაც ვერ ლაპარაკობს სიმართლეს და მე მესმის მისი. და დღეს ფაქტიურად ის ხალხი, რომლებიც ხო შედარება არ არის, ხო? რაც ის პირობები და ეს პირობები, სადაც სააკაშვილის ის ერთხელ არ დაცდენია მერაბიშვილს, რომ ერთი იყო რომ გამიყვანესო და მთელი ამბავი ატყდა, რაიმე არ დაცდენია საყვედური პირობებზე ციხის, არ დაცდენია ახალაიას, არ დაცდენია უგულავასაც კი და ოქროაშვილს რა თქმა უნდა არ დაცდენია და მამათმა ხომ მაინც კარგად იციან, ოქროაშვილმაც კარგად იცის, ვინ არის სააკაშვილი და ეხლა როგორ იქცევა. ესე იგი მთელი დანაშაული რისთვისაც იწვნია ამ ხალხმა ციხე, ხო? ამაზეც ვასამბობს. ესე იგი მორალურ მხარდაჭერასაც არაკეთებს. ესე იგი ყველაფრის გადაბრალება უნდა ამაზე. ნუ აი ფაქტი მე კი არ ვიყავი ესო რაც მოხდა შეცდომებიო. ესენი იყვნენ და მე ახლა ავადვა და გამიშვითო და ერთი უმთავრესი რამ თქვენ ახლა აქ არ გიხსენებიათ და ეთქობა ბოლო ინფორმაცია არ იცით. მან პირდაპირ გაცხადება გააკეთა. სულ ახალი განცხადება ზელენსკის მიმართა, რომ ჯერეგეთი აქო და ადიდა, რუზველტს შეადარა, უკეთესიც გახადა ზელენსკი და მე 100%-იანი დავწმუნდიო, რომ მე ვარ 100%-იანი უკრაინელი და ჩემი ადგილი არის უკრაინაშიო და მე თელ სოფლიოს მოვივლიო, რომ ფაქტიურად უკრაინასო დაეხმაროსო ჩემი ყველა რეზერვი, საურთიერთობო პოლიტიკური რეზერვი სოფლიოში. ყველასო მივიზიტა უკრაინას. რატომ მიგაჩნიათ, რომ ეს არის აკომპლიკაცია ამ გაცხადებას გააკეთებს? ან ოდესაში, ოდესაში დავისვენებ, ოდესაში. არა, ამით შეიძლება უნდა გამიჯნოდა ქართულ პოლიტიკურ. ეხლა უყურე, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩემთვის და მე დაწმუნებული ვარ, ჩემი მეგობრები ახლა უმეტესობა ვინც იქ თავმოყრილი იყო და შვილდარი დედები, მამები, მე დაწმუნებული ვარ, ახლა ვერაპატიებ, მაგრამ მორალურად ისინი ფაქტიურად მერაბიშვილს ანტი, როგორც ანტი ადამიანს არ უყურებენ.
da matchi, ăsta e ăs adamiani, țdilobs, tavese avantqobobit. Ise gauzvdes samimas, rakvia. Am bradebaso. Arasodes eratiren, is verasodes mova politikashi, verasodes vedabundeba, imito is mocinaamdege. Mis mocinaamdege banaks aramtsirebs. Tavsi katsiudi sanktsielit. Me ragat simpatia khonda dabados chemshi da. Me amatits mikvis, ra natsionalno mozdrobis. Rogodinda trois, tavianti prezidenti politikuli lideri iqos avat. Da, avantropii unde trebuie, o să-i șei, șei trale, o să avantropii. E ca avantropii să șei trale, da, ușor șei trale, iman, da, cu ea. Zurabișul, ma da, șei trale, bunul e cam ora, e schvale, ha, tot rașzi am hedef deba. Da, pa, ar mova da, e cu smevaro. Are mă gândit gândi, tu ești nesetit. Da, nu, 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 Ami te caragat sa hoga unda gada egdot. Caragat compensatia de gudeva. Ucraina aris tarhuni spidas Indonezia mi-i panesda. Sa cartoloși. Esegim. Europa mi-i pana. Nu. Europa mi-i pana. Sa cartoloși. Dar mi-i pana. Sa cartoloși. Udeha. Rasa ke tebe. Apeli de ben. Canoni mi-i ke toi unde bine. Nu vreau să văd. Sadat. Tkveni puțin de beli. Tkveni. Esegim. Tam puțin de beli. Moi edgo set businessman so. Izrakuia. Canoni deoli. Organizații și așa cepo. Iți-arul este are absurd. Iți-arul amazi ar descrieba. Care bida, mijele bida. Consensul am de admiule. Te meore. Echla u cu echla ciau uidat. Pehi da argamu uidat. Echla că te bine apeli rebas. Are canonii rebase. Se gi mișa. Canonii ijeba. Tu dai sa jatu. Sama trebri davas. Și chiar ședia. Avat opobaze. Apelirea da, tren, tu, mișa, so, avat opobistui, so, arga, tau, suplepto, șeileva, dage, toto, euro, ca și riscario, esegi, status, so, vermi, repto, șeileva, ce de gati, aseti status, modușii am scos, da, mi-mi put trebuie, mi-a set status, so, pino nebebzi apelire, ben, da, ec, pactiurat, da, s-a zugat de obaz, da, sahrem, si po, sa, izule, ben, pino nebebzi, da, cam, da, mă picro pro Eurocavșini, sistemele, mă cola sargeunebi, mă las sulis cueteba sargeunebi, tava de Eurocavșini, sulis cueteba sargeunebi, megeunebi, rigi, pironebi, saromulebi, sase, pironul, personebze apelire, ben, mat sakatoluși, sut, caos, mat asus, caos, des, visat, organizația, canza peba. Bamas, ce? Vinarie, mașina. Catul ăsta mai e neva muda. Ese ni taviate am kmedebe, taviate am. Anu, eti catsi, akidan ăsta, akidan ăsta. Bațadot, ăxla zviat cu brava. Titon catul ăsta, izdelebi sambobe. Naționaluri mozdraobis misamartis pravdebebi. Da, mie maqs erti aseti chakitkva stumrebtan da shemdeg khatsake tkves natsilebshi mipasukhet. Ai, rodesats khelisuflebas tkhovt rom canonii, samartlianoba da canonierebis afgena. Am khelisuflebis pirobebshi. Kartulma otsnebam daakava qvela magari chinis mkone qopili natsionali absoluturat. Chinagan sakmeta ministri, tavdatsvis ministri, mashindeli prezidenti, mashindeli mtavari prokurori. Tavdatsvis ministri vin daakavis. Ce sakmeebi gakhsnilia kezerashvilit da mere ok, nu, ahalaia. Rogor? Ahalaia. Ahalaia.
Ara. Visează cont. Cola da apatii. Cine a găsit ministru? Da, să pirispirom hridan. Argat o xedeb zia din to vedmoda xelisufleba. Aga, rodis vikti ra ertutit ra, qola khad ger gavatar ra. Zia, tken agam dasabogmi, bicho. Tken agam. Agam dasabogmi, sazogadoebas, tken unda agot pasugi sazogadoebis nishda. Aket gvelaparakeb, bicho, dagma sheedave, gamogma darchmet tsimit. Nu mokmetet ekhla ra. Meminda. Romelis arari pitelis gadatseba. Meminda es svaoba daina. Standarti magali politikuri davt. Meminda es svaoba daina. Хоть сазгадоებამ და სწორედ იმიტომ არ ჩავა თქვენ ბოგმის კარ მადლობელი უნდა იყოს რო გარეთ ახახაცო რა მადლობელი ვარ ერთად თქვენზე არ ლაპარაკობთ ისე რამე და ოქლაშუნა მინდა ჩახედოს მიშას ყალებში ანუ ეს სხვაობა მინდოდა დაენახოთ და სწორედ ამიტომ არ შევეცადე გამეჩერები ან ერთი ოპონენტი ან მეორე ოპონენტი ამავდროულად მე მინდა საზოგადოება და გონიერა რომელიმე ხარგანჭერი დაინახოთ ეს საზოგადოება ეს საზოგადოება რა საზოგადოება თუ ზოგადად შეიძლება ასე ითქვას ეს საზოგადოება რომელსაც სკოლზე ჯვარი უკეთია და შეუმწყნარებლობას ხადაგობს ეს ის საზოგადოება და არ შეიძლებაოს ის და ვიზე რა ჯვარზე ლაპარაკობ როგორც მოხდის ხელისუფლების ეკლესიები დაამრიეს დაანში ფერიასთან და ეს ლაპარაკობ საერთოდ კაცო ამაულების შეყარეთ ციხეში და რა ვიცი რა ჯვარზე ლაპარაკობ თქვენ არ ცხენია საერთოდ აი ამაშია თქვენ ამორალურობა რა არის ისეთ რაღაცებს ლაპარაკობთ საზოგადოებას მართლა გამოიყვანთ წონასწორობიდან რა და ქუჩაში რა გამოყვანთ ნუ გამოდიხარ წონას მე წონასწორობიდან არ გამო ემოციურად ლაპარაკობ, რაც არის სიკაშკაშა. ეს ის ციხეში როგორი ციხეში როგორი ეს ის ხალხია. ეს ის ხალხია, რომელიც მიშას უთლია ვიზიტებს და ხო გაცდიდათ არა, ოპერატორებს მიშას უთლია ვიზიტებს და რატო იცი რატო ეს პირველი შემთხვევა კი არა, იმედი ამას ანიუსებს რომ თურმე მიშას 1500 ნახველი ყოლია, რამდენია კიდე რა უფრო მეტი ყოლია მადროვე ბატონო ერთოთ რას ვარ ბატონ დავით ხარ არ ყოლა მადროვე კი ბატონო მეტი ყავდა კიდე უფრო მეტი 19 წუთი უბრალოდ კაც არ გაუწოდინები ერთი წამი რატო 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 მიუკერძოებელი აბსოლუტურად არა კითხრა მიშას კი მაგრამ ეხლა ცოტა მიშას მიშას ერთ წელიწადში 2000-მდე ნახველი ყავდა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი გარეთაა და 10 წლის განმავლობაში არ ყოლია 2000-მდე ნახველი შოკში არიან ვერ ხვდებიან რა ხდება. პატიმარბიშას წელიწადში ყავს 2000 ნახველი და ბიძინას 200 ნახველი არ ყავს 10 წლის განმავლობაში. დაანებეთ იმ კაცს. 10 და 100 ნახული მოაწუხე. ხო და აი ეს გახდება. გესმით ხალხო რა. ეგ არის მთელი უბედურება. ეგ არის არაფერი იუმორისტული არ არის სინამდვილეში ასეა. ბოლოს როდის ნახეთ ბიძინა მიხარი. საკუთარი ლიდერი როდის ნახეთ ბოლოს. აბსოლუტური აბსურდი. როდის დახეთ ალბათ წლების წინ ალბათ მაშინ როდესაც ჭირდებოდით მას შემდეგ როცა არ ჭირდებით არ გნახულობთ მარტივი ამბავია იმიტომ რომ მას საზოგადოება არ უყვარს მას არ ჩვენს არ უყვარს მას თქვენ არასოდეს არ მოენატრებ მას მიშასგან გასხვავებით როდესაც მიშას მოენატრება სიგიჟემდე მის ქვეყანას თავკუთარი მეგობრებ თქვენ ბიძინას არ მოენატრებით როდის მოგიკითხათ ბოლოს ალბათ არც გახსოვთ ხო ან ხო აბა როდის მითხარით დაახლოებით რა ვიცი მაინც ეგ ორი თვის წინ ალბათ. აპა პოლიტიკაში არ ვიხარენებ ხომ და არ. ხო, ადამიანური ურთიერთობებია. ხო, ადამიანური. ეს პოლიტიკაში ანუ ეგ არ არის. ეგრე არის ამბავი. ანუ ეს არის განსხვავება გესმით მიშასა და ბიძინას შორის. ბიძინას 10 წლის განმავლობაში არ ყავს 2000 ნახველი, მიშას არასრულ ერთ წელიწადში ყავს ისის ციხეში. ნახველი, როდესაც ბიძინა თავისუფალია. ბიძინა ბოლოს როდის გაიარა ხალხში, როდის შეხვდა, როდის მივიდა მხოლოდ მაშინ, როდესაც ჭირდებოდა და დადიოდა ესე ხმებს მათხოვრობდა 2012
წელს. Ნუ მათხოვრობდა შეება არასწორი ტერმინი ამ შემთხვევაში უკაცრავად. ოხ ზვიადა. მაგრამ ანუ ზოგადად ეგრე ითქმის პოლიტიკაში. ხო, მაგრამ ბიზნეს შეადარებს. ანუ ეს არის არა, ბიზნეს თვითონ თქვა მე ვიდიოა პოლიტიკიდან არ გამირეკო და არ მომიკითხო თუ სადაც დამანებე თავი. ეს არის განსხვავება. თვითონაც დამანებო. ეს არის განსხვავება. აცადოთ, ბაცადოთ და ეს არის განსხვავება. კი ბატონო, შეთქმები იყო, კი ბატონო, ხარვეზები იყო, კი ბატონო, რა თქმა უნდა ამას არავინ ეს არ დაახაკეთი. ბატონო, ბატონო, ერთი ყუთი ბატონო, კაცო, ვინ დაუხოცე ერთი ფარი? ოცამ ადო. ვინი შეგდაგები? სისხლის ტბორებში ცურავდი. ეს მე გასწოება მინდა დავანახო საზოგადოებას. იმ შეცდომების მიუხედავად, ხალისი იყო, ახალი წელი მოდიოდა, ხალხს უხაროდა, ცხოვრება წინ მიდიოდა, ზუსტად ვიცოდით რომ ევროპაში მივდიოდით. იმ შეცდომებით, მაგრამ ევროპაში მივდიოდით. აქ კიდე როგორ არის საქმე? მართლა ეცოთ, მაგრამ ახლა ეს მანიპულაციებს თავი დაანება. რა აფხაზეთის გარეშე მე თვითონ აფხაზები და რა სხვა. ტერიტორიები და იბნენ. ფელიანფა და არის ისეთ გაბატონები. კა ჩვენ ზუსტად ვიცოდით რომ ევროპაში მივდიოდით იმ პერიოდში და ეხა გვეუბნებიან როგორ ბძანა აი ამ ბატონმა, ანუ შე მიმიფურთხებიაო, ხო? გუში კალაძე გამოვიდა, გუში წინა ასეთი დამოკიდებულებისთვის. მიმიფურთხებიაო, ასეთი ევროპისთვისო, ასეთი ევროკავშირისთვისო, აი ეს იდეოლოგია აქვს. გესმის, ეგ დაფარული კი არ არის. რა კია, წამოწდენა კი არ არის. ამ ბატონის ნოუ-ჰაუ და პირველად რო იძახოდეს ამას, როგორ გაბედავდა ამის კლას, მაგრამ კოპახიძისგან გაიგო, კალაძისგან გაიგო, ივისგან გაიგო და მე თავს აძლევ შეფასს ასე ილაპარაკო. როგორ შეიძლება როგორ შეიძლება? ოი, მოიცადე ერთ ბატონო, მე ვიცი რომ ვიხავი ერთი ან გვარები სიმაღლეს. მე ხა პარტიის წევრი ვიყო, მე მაგის გასწავლობდა. ევროპას ესე არ ვახსენებდი. მაგრამ ჩემი ინდივიდუალური დამოკიდებულება ამასრულებიეთ განსხვავების ჩვენება სასოგადოებრივი. მონური დამოკიდებულებით რომ მიშა ავადაა და აი აი მონობას რა შეიძლება? მონობას რა შეიძლება? მონობას რა შეიძლება? ვერი პროპაგანდისტული არხიდან მიდის პროპაგანდა ზუსტად ესეთი მონობის ესეთი შეფუთვა ლამაზი იმის რა ქვია კამფეტის ნაჭუჭიანი კამფეტებით რომ კამფეტივით რომ თურმე თუ თავისუფლებას გაძალებენ, აი ეს არის მონობა და თუ ადამიანს მონობა უნდა, ეს არის თავისუფლება. ეს არის მორალი მეორე მხარეს, რომელიც მე მინდა საზოგადოებამ ნახოს, ნახოს განსხვავება ჩვენსა და ჩვენ შორის, ბიძინა ივანიშვილსა და მიშა სააკაშვილს შორის, იმ საქართველოსა და ამ საქართველოს შორის. შეცდომები იყო, შეცდომები იყო, გადაცდომები იყო, მაგრამ ბატონო ერთი წუთი ახლა როგორ გეუბნება? დაასრულეთ დღეს. აი, აი, რა ვიჟალათ. მიხარი ლაპარაკო. აი, მერაც მე. რა ვიჟალათ? მიხარი? რა ვიჟალათ? მიხარი და ბოდიშაც მოვიდი და პროკურატურაში წავალ აქიდან. ამიტომ ყურს ნუ ამბობ. ყურს ნუ ამბობ. ჯალათები ყურს ნუ ამბობ. ბატონო, ჩემს ძინაში ვიჟალათ. გასხვავება, აი, ეგ არის გასხვავება ზუსტად. ზუსტად ეგ არის გასხვავება. აი ამ ხცურ მორალს და ქართულ მორალს შორის. ეგ არის ხოობა. მადრო აი ლაპარაკეთ თქვენი შესაძადი ვიყო და ბატონო მე გეხვეწებით ვაცადოთ იმ დღეს მომ ვაცადოთ ხო და გაცადოთ ამ ადამიანმა ვაცადოთ ჩვენც კი ბატონო რა მორალზე ლაპარაკობენ კიდე კი ბატონო ხო ანუ ეს არის ქალბატონო ეკა გასხვავება და ეს გასხვავება კაფეოა საზოგადოებაში. უბრალოდ ამ და მათ შორის არჩევნებზეც კაფეოა, ხო ახლა ქალბატონ სალომე ზურაბის თუ დაკავშირა ხო, ხო ვიცით რა რა. აი პატეს მე ვეთანხმები და იმ არჩევნებში ხო 2000 გეხვეწები ბატონო რა ბრა ძალიან ხო თქვენ დროში ისაუბრეთ რამდენიზე. რეკლამაზე უნდა გავიდეთ 2018 წელს ხო ახლა პირველ ტურში რა მოხდა ხო იქ რო არ ყოფილიყო ნიუანსი რომ მეორე კანდიდატი არ ყოლოდა თავარ კანდიდატს გრიგოლ ვაშაძეს ანუ ბაქრაძე რომელმაც 10% აიღო პირველივე ტურში დამარცხებული იყო ხო ქართული ოცნების კანდიდატი. კი, მაშინ მართლა გაუჭირდა სალომე ზურაბიშვილს. ხო, ანუ ეს არჩევნებზე, აი ამის შემდეგ უკვე, როდესაც ბიძნა ივარიშვილი დადგა ფაქტის წინაშე, რომ ის გაყალბების გარეშე და გაყალბება მარტო ის კი არ არის, თუმცა ესეც ხდება ჩაყრები, მარტო ჩაყრები არ არის გაყალბება. გაყალბება არის, გაყალბება არის, მოწყიდვა, დაშინება და ამ შემდეგ და როდესაც მიხვდა ადამიანი, რომ გაყალბების გარეშე, ანუ მოწყიდვის გარეშე, დაშინების გარეშე არჩევნებს ვერ იგებდა საქართველოსში და მას შესაძლებელი
Tam Management, inovațiul de tânămedrove tehnologie de dapuznebuli companie, magal calificatiuri inginer tehnicuri personali, da auia constructore, carturi auia mșene blobis lideri, telefonis nomi, ori ecusasit schrasi. Rame gimrias xamargasin javdi, tugi quart naturaluri produkti. Iami amis axali strafikuebis obiekti tkventvisa. Tuk sorti igrdnot namduli gauqinavi katmis gemo, katmis burgerebi, rtebi da sva gimrielobebi, romlebis profesionalebma tkventvis moamzades kvestumret misamartse. Varketili dzeglebis pirlshi. An dagvikavshirdit nomerze 555-884-482. Shegizliat isargeblot Glovosa da Voltis aplikatsiit. Magali khariskhi da misaghebi pasebi. Iamiam. Qualaperi rats unda itsodet katmis shesakheb. Matcon Systems, mraval profiluri sainjiniro kompania, gadamamushaoebeli mrecolobisatvis, procesebis analizis, kontrolisa da optimizatsiis sakutari inovatsiuri tehnologiebi. Specifikatsiebis shesabamisi, optimaluri ghirebulebebis da garemoze minimaluri zemokmedebit tsarmoebuli produktsia. Matcon Systems, 45 tsalian gamotstilebaze daputsnebuli profesionalizmi da gamotstileba. Tu Americii din automobili și ești nega interesat, ce înșe ni dahmare bașe guzbie. Tu rogor, am azustat ei sub ce mă ghicot. Și în pila diga, când obis managerii Gheoleva, romelis motchomi și s-au amintit, au acționat de sasurului automobili cu variante smogidies. Maciorii s-ar ce-mi zga, că te bagi și în Gheoleva, dar ți de drozda energie smogidies. Cerceul automobili aucționam de ramde nimeni nici nu lua netel zgadis. Pe samot mă vreau să experta departament și gadis. Ac mă trebuie misi istoria, vizualul în care, dar voi lași detalii, răs automobilis vargis și enovă zgansă. Și mă trebuie să armate vă lăgau lui Șemfăva și compania să ce uzulie pasuhis gebeli o să urzilită de agregat. Trauze, pe gada ce mătă colot. Transportele bădă să bancă gada riscobic este rulă de azvăvul. Și nu cuegau cu informația mancanis vargis și enovă să dă finanțul detalii. Rogorița aucționist pasnamatei, transportire de sruli girebuleba da asa șem. Aucționist din binare obisat și este dobis managerii gicau și deo. Sruli și sabam isat tanhas și engansat vor, dar până unde ce unim cridan gauți recomendație. Tu automobilist pasi sa sruli nici nu zgasta, ket cu rom americii sa aucționăm de ovoc cu liurat sa șoalo de 1 milion roa asia ta si automobilii gideba. Cuenki șerceva de șemăt mai bargo zare. Armate bula ce este dușem tăvași, ce ni automobilist strab da usap cu transportire bas logistic departamenti uzrum. Mana, sanam automobil chagvardeba, nebismier kitkhoze gaqedobis shemdomi departamenti gipasuks. Damatebit kitkhobis shemtkhovashi daguqavshirdi an gvetsve koparto aundis nebismier filiilshi. Endi gamostilebas, tananchenze ki chveni gundi irkos. Kavkasiis autoimporti da sheni automobili akaris. Компания Vigi Techno გთავაზობთ წყლის სარწყავ მილებს, ტუმბოებს, წვეთოვან სარწყავ სისტემას, სათბურებს, სათბურის გამათბობლებს. გვესტუმრეთ სპირიდონ კედიას 15 ნომერში. თქვენი საიმედო პარტნიორი. Ვაიმ ეხლა ვეთამი ბრუნე რაცა თუყურებდი. გაიგე შენ რა გითხარი? Ხო გითხარი ძარზე ვარ მეთქინა რა. Თელი ოჯახი მეცილება ტელევიზორში. ამდენ მიდა წავალ სოფელში. წავიღებ ამ დიჯიტალ ტელევიზ. ინტერნეტი მაგას არ სჭირდება და არაფერი. თანაც ფასი. ფასი იმპერი აქვს შენს თანაპენსიონერს არ უნდა გაუჭირდეს მაგის გადახდა. Რა ხელი ვიჯო? Dacă nu că cați ha, n-am vedit. Zvigeni sisxlis ert tsvets kilometri dan gzdnobs. Savaraudo zvigentan pirispir arasodes moxtebi, tumsa tavis dazgveba maits uketesi archevania.
როდესაც ბუხარში შეშეიცვის, განწყობა წამაღლებულია, თუმცა წვის შეგრძნება ყოველთვის სასიამოვნო მოგონებებთან არ ასოცირდება. ამბობენ, თუ ხელის გული გეფხანება, ფული იცისო. სრულწმენების ნაკლებად გჯერა, მაგრამ ხელის ფხანა გაცილებით კომფორტულია ვიდრე Turbo Micronji, Buasilisa da misi gartulebebis samkurnalot. Gamoqenebisas gaetsianit instruktsias gverdit imovlenebis shesheb detalori informatsiis misagebat mimartet ekims. Manjer kidev aritsis, rom travma avtoavariashi adamiani imsxerbla. Ალისა ჯესთან კოლელია ძვირფასო თანამემამულეებო ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის დოკუმენტური ფილმების სტუდია გთავაზობთ თანამშრომლობას ქართული ცივილიზაციის აღმოჩენის, აღდგენისა და პოპულარიზაციის საქმეში. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდი. ამით პირველ რიგში ბერია ინარჩუნებდა ქართულ იდენტობას და სპარსეთის სამყაროში აღრევისგან გადარჩა. ერთად განვახორციელოთ, აღმოჩნდოთ კინოფილმებზე და შემოუნახოთ შთამომავლობას ჩვენი სამშობლოს უძველესი ცივილიზაციის უნიკალური ფრაგმენტები. მითები და ლეგენდები. ევროპაში ყველაზე ძველი ღვინის მფარველი ღვთაება ქართველი ბადაგონი. ის ბერძენ დიონისეზე და რომაელ ბახუსზე ასწლეულებით უფრო ხანდაზმულია. ჩვენი ტელერადიო კომპანიის ისტორიულ დოკუმენტური ფილმების ფინანსური მხარდამჭერები ცხადია პროექტის პარტნიორებად დაფიქსირდებიან. ერთად ვაკეთოთ საჭირო საქმე. ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის ფრაგმენტებზე. პროექტის ანგარიშია. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს Georgian Times-ია, ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით და მუშაობთ თქვენთვის. დროული კითხვებია 2022 წლის 30 დეკემბერია და ვაფასებთ პოლიტიკურ წელს. ზვიად კუპრავა ნაციონალური მოძრაობა, პატაცივაძე ლელო საქართველოსთვის და ქართული ოცნება დათო ლორთქიფანიძე და მერაბ შათირიშვილი. ბატონ მერაბ, თქვენთან გადმოვდივარ სიტყვით პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ეს არის ყველა მნიშვნელოვან საკითხზე მაღლა და შლის პარტიულ ხაზს. ეს არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, როგორც საქართველოს მოსახლეობის 85%-ის არჩევანი. რა შეცდომები ქონდა ამ გზაზე, რა გამოწვევები? აი, თქვენ ძალიან ემოციურად ბრძანეთ, რომ მიმიფურთხებია ასეთი სტატუსისთვის. როგორ უნდა იმოქმედოს საქართველოს ხელისუფლებამ და როგორი უნდა იყოს თქვენი მოსაზრებით ევროკავშირის მიდგომები საქართველოსთან მიმართებაში? მოუყვებით შემდეგ ბატონი დათო, ბატონი პაატა და ბატონი ზვიათი. ეხლა მე რო ვიცი და ჩემი გადასახედიდან ვიცი რა არის ევროპული ღირებულება, რა თქმა უნდა, ასეთი ევროპა სანატრელია და ცხადია, თუ კი ჩვენი ქართველი ერის ღირებულებები, ჩვენი ტრადიცია, ჩვენი კულტურა, ჩვენი ოჯახის წესი, საზოგადოების წესი, თუ კი მისაღები იქნება ასეთი ევროპისთვის, როგორი ევროპაც მე მიმაჩნია, რომ მართლა სახარბიელოა, ცხადია, თანასწორი პარიტეტით, რა თქმა უნდა, მათი ოჯახის წევრობა არ იქნება ურიგო, მაგრამ მე რას ვხედავ, იცით? მე ვხედავ და ეს ბოლო პერიოდი მაწუნებს ამაში და არა მხოლოდ მე, იმ ადამიანთა უმრავლესობასაც, ვინც მაშინ სააკაშვილის დროს სპონტანურად, მაგრამ სადავო ადგან ხტარა ეს, 85%-მა დაუჭირა ევროინტეგრაციას გზა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ ფაქტიურად მხარდაჭერაში გაჩნდა ბზარები და ეს ბზარები საიდან ჩანს, რომ თუნდაც აი ბოლო პერიოდში რაც საქართველოს მიმართ განხორციელდა ევროკავშირის რიგი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ჯგუფებისგან, თუნდაც ის 12 მუხლი, სადაც საჯილდოვოთ ფაქტიურად ისეთ საკითხს ვამენ, რომელზეც აპრილში იციან შეთანხმება არ მოხდება და მეორე აკეთებენ აპელირებას არა კანონის და კანონის ჩარჩოში და არა უსამართლობის მხრივ, არამედ ავანტყოფობის. თუ კი, ესე იგი, მიშა სააკაშვილი ჩვენ ავანტყოფობის გამო არ შევიწყალებთ და თავისუფლებაზე არ გაუშვებთ, მაშინ დადგება საეჭვოდ ჩვენი ევროკავშირის სტატუსის, ასე ვთქვათ, მინიჭება. რას ნიშნავს ეს ყოველივე? მე ამაში ვხედავ, რომ ეს ადამიანები, ეს ჯგუფები იმისთვის კი არ არიან მოწოდებული, რომ საქართველოში პოლიტიკური დაპირისპირება განელდეს, შენელდეს და ისეთ
კანონებსა და ისეთ მიდგომებს კი არ გთავაზობენ, პერსონებზე აკეთებენ, პერსონალურ, ესე იგი, პერსონებზე აკეთებენ აქცენტებს და სახელმწიფოებრივი საკითხის გადაწყვეტას პერსონებზე აკუმულირებენ და ფაქტიურად ისას მართავენ პერსონებისკენ. Ეგ ასეთი დამოკიდებულება ჩემთვის მიუღებელია და მე არ ამგონია, რომ რაიმე მნიშვნელობა ქონდეს სტატუსის მინიჭებას და პატარა ბავშვით, აი რაღაცა კაფე ფოჩიან კაფეცო კარგად თუ მოიქცევი, მე შენ ამას გაჭმევ, აი თუ მოიქცევი კარგად მიიღებ სტატუსს. მე ვკითხულობ, კაი ბატონო, მივიღე სტატუსი და მინდა ეს თქვენი ოჯახის წევრობა და მინდა ევროკავშირი, მაგრამ მე მაქვს პრობლემები. Და ეს პრობლემები არის ის, რომ მე სახელმწიფო არა ვარ, ხეიბარი სახელმწიფო ვარ, არა ვარ სრულყოფილი სახელმწიფო, მე ტერიტორიები წართმეული მაქვს, ოკუპანტი დგას ის აკონტროლებს ამ ტერიტორიებს და შენ მე რომ მეძახი ამ ოჯახში აპრიოლში წინასწარ რაიმე პროექტი გააქვს, რომ მე ეს ტერიტორიები შემომიერთება, თუ გინდა რომ შენი წევრი გავხდე ამ ტერიტორიების გარეშე, ნუ დასუკაცრავად. მე ჩემი ძმის აფხაზის და ოსის სამაჩაბლოს ოსის გარეშე არ მინდა ევროკავშირი და ის აზრი და ის შენდეს არა აქვს ფონები იურიდიულად ბატონმერა ნატოს შინაგანაწესია აბსოლუტ. აი დავაბოლოე, იმიტომ რომ სამხედრო დახმარების ვალდებულება ევროკავშირს არ აქვს. მაგას არ ვამბობ. აი, რო ჩვენ აყვავდებით თუ კი ევროკავშირში შევალდა ინერციულად აფხაზი და ოსი მოსახლეობა, ჩვენ კენს ამოლე, ეგ არის ზღაპარი. კარგი, მადლობა, დაგიბრუნდებით, სტუმარი მყავს ჩართვაზე თუ შეიძლება და შემდეგ ყველას მოგცემ თქვენს დროს. ნანუკა ჟორჟოლიანი, ჟურნალისტი, ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნანუკა, მოგესალმები, მადლობა რომ მოახერხე და გვერთვები. ნანუკა, სალომე ზურაბიშვილთან იყო გეცოდინება ბოლო დღეების განმავლობაში ოჯახების და ადამიანების ასე ვთქვათ საპროტესტო აქცია, რომლებიც აპროტესტებენ მისი მხრიდან მიხელ სააკაშვილის შესაძლო შეწყალების თემას. როგორ უყურებ შენ ზოგადად მიხელ სააკაშვილის საქმეს? ფიქრობ თუ არა რომ ის უნდა გადაიხედოს და სასჯელის გადავადების პირობებში ჰუმანიტარული ტრანსფერი მოხდეს და ასევე როგორ უყურებ პოზიციას ქაბატონი სალომე ზურაბიშვილის მხრიდან შესაძლო შეწყალების შესახებ? შენი პოზიცია. სალომე ზურაბიშვილმა ძალიან სწორი განცხადება გააკეთა და მინიშნება, მე როგორც მოქალაქე, არა მისი როგორც ამომრჩეველი, არამედ როგორც მოქალაქე ვხდი მას მადლობას, როდესაც ამ ადამიანებს, იქ შეკრებილ ადამიანებს მინიშნება გაუკეთა მურუსიძეს. თუ ამ ადამიანებს გულწრფელი პროტესტი აქვთ მაშინდელი 2012 წლამდე სამართლის და თუ ამ ადამიანებს აქვთ გულწრფელი ბრაზი გამოტანილი განაჩენების, მათ შორის შეწყალებების, ყველა ის ადამიანი, რომელიც ამას აკეთებდა და ამას ხელს აწერდა, სამუდამო ხელშეუხებლობით განაწესა ბიძინა ივანიშვილმა მაღალ თანამდებობებზე და უფრო მეტად გაუმყარა ის პოზიციები, საიდანაც არასწორი განაჩენები გამოქონდათ, ვიდრე აქამდე ქონდათ. ამიტომ სალომე ზურაბიშვილმა მე ვფიქრობ, რომ ძალიან სამართლიანი მინიშნება მივისცა ამ ადამიანებს და უთხრა, რომ თუ რამე პრეტენზია გაქვს, ის ადამიანები აეგერ მაღალ თანამდებობებზე არიან, ვინც სინამდვილეში არასწორი განაჩენი გამოიტანეს ამ საქმესთან დაკავშირებით, კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. არავის არ გაუკვირდებ, ხა მე თუ გეტყვით, რომ ეს გადავადება არის ერთადერთი ჩემი სურვილი, ახლა თუ რამე მაქვს, არ ვიცი, და არ მე მგონია, რომ ყველას ისეთი პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქის, რომელსაც უბრალოდ არ უნდა, რომ საქართველოს ისტორიის იმ ნაწილს არ მოადგენდეს, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტს, რომ ვინც არ უნდა იყოს ის მთელ სააკაშვილი, ედუარდ შევარდნაძე, სალომე ზურაბიშვილი, გიორგი მარგველაშვილი, მნიშვნელობა არა აქვს. ვინც არ უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი, ასე რომ ექცევიან, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოქალაქეებს ეს არ უნდა მოსწონეთ. ეხლა მე მეწყვერა, როგორ ექცევიან, მიშა ხომ უარესად ექცეოდა სხვებს. ჯერ ესეთის დავიწყოთ იქედან, რომ საქართველოს პრეზიდენტი არ არის რიგითი პატიმარი. საქართველოს პრეზიდენტის პატიმრობის საკითხს იხილავს ყოველთვის საერთაშორისო თანამეგობრობა, ამაზე არის გასმაგებულად ყურადღება მოპყრობილი, იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, ბძულს თუ გვიყვარს, ეს კაცი წარმოადგენს ამ ქვეყნის სახეს.
არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ რა დამოკიდებულება გვაქვს მის მიმართ მეცარმევასება ბიძინა ივანიშვილი მაგრამ ბიძინა ივანიშვილი დღეს არაფორმალურ მართოს მაგრამ წარმოადგენს ჩვენს ქვეყანას ეხა ბიძინა ივანიშვილის და მიშას ერთრულში დაყენება საერთაშორისო მიშა პოლიტიკოსია და მიშა საერთაშორისო რეპუტაციას და ავტორიტეტით როგორც პოლიტიკოსის არის აბსოლუტურად სხვაგვარი სხვა ალდაზე სალომე ზურაბიშვილს რომ იგივენაირად მოექცენ ვიტყვი იგივე სალომე ზურაბიშვილი წარმოადგენს ჩემი ქვეყნის ახლას როგორც პრეზიდენტი და არ შეიძლება საქართველოს პრეზიდენტებს ასე ექცეოდნენ. იგივე თუნდაც რაღაცა ახლა მოგონილი каранტინი, მაგრამ ახლა ამაზე თავს არ შეგაწყვეტ, რომ როგორ შეაფასებს სპეციალური ნებართვის გარეშე, არა, შესვლის უფლის მინიჭების შეჩერებას. არ გვაქვს ეს შეთანხმება რესპონდენტთან, ბატონ დავით. მე უნდა ავიღო არ მაქვს დებატზე შეთანხმება და უნდა ვკითხო რესპონდენტს, ხო? აქვს თუ არა სურვილი, რომ თქვენ კითხვა დაუსვათ. Când ar fi atac țamcoani, ho? Ara, gavige, mi-ar fi țamcoani, ma gram, rodisat, s-a zăgat de oba, ismen, s-a zăgat de oba. Gavige, ma gram, europeni, prezidente, bici, dau ca e viat, veti, geomne. Ei, bato, nu, anu, europeni, prezidente, bici, dau ca e viat, ma gram, ma gram, ma Unda mokla ne gara storie, da, aravi, aravi, sar, unda mokla, aravi, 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 Da, cargi, gasagebia. Anu, kitva aris aseti rom, Evropaši cakaveben, prezidenteps, rodesac isini danashaus chadian, ujdian da ihtian. Da chven aravi sarklapo ar pirobebshia. Sarkozi, romelsats unzimesi brali konda tsaqanebuli. Sis sixeshi. Damitsakhelet prezidenti, romelsats brali aqs ekonomiur danashaulshi. An მისი ბრალი ითვალის წინებს ალტერნატივას, პატიმრობის ალტერნატივას და ის სიხეში ზის. Სახელი და გვარი დამისახელეთ პრეზიდენტის ქვეყნიდან. აი ბოლოს არგენტინის პრეზიდენტი ქალბატონი დააკავეს. Სახელი და გვარი დამისახელოს. Არგენტინის პრეზიდენტი ქალბატონიო, არ ვიცი, მე არ ვიცი. Რა ქონდა ბრალი არგენტინის პრეზიდენტს? არ ვიცი, არგენტინის მართლმსაჯულებაში არ ვერ გვერდა. კარგით, კარგით, ზოგადად ამ საკითხზე. Სარკოზი ხო თქვი თქვენ თვითონ? Sarkozy არის ისე ახლა ევროკავშირის ვიცე-პრეზიდენტი დააკავეს დიახ ბელუსკონი რა კარგი თუ შეიძლება ვადროვოთ სტუმარი მყავს ჩართვაზე დიახ ნანუკა დაასრულეთ თქვენი ახლა პოზიცი ციხეში არის ის მე არ მიჩქოს ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი დააკავეს ახლა კი ბატონო სარკოზი ციხეში არის ის სარკოზ ბრალი წაუყენეს ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი დააკავეს ერთი კვირის წინ ქალბატონი კარგი კორუფციის რამდენით 9.5 მილიონი დოლარი უპოვეს ბელგიაში სხვადასხვა სახლებში ჩაატარა. გასაგებია, კი. არ გაგიგია, გაგიგია. კარგი, ანუ ევროკავშირის ვიცე-პრეზიდენტი დააკავეს კორუფციის ბრალდებითო. კარგი, ზოგადი შეფასება გააკეთეთ. ეს თუ ის კაცია წეღან ხმამესმოდა ვიღაცის ვერ ვიცანი ვინ არის, მგონი არც ვიცი. დათონ ოსკიფანიძე ყოფილი დეპუტატი, ქართული ოცნების და დამფუძნებელი. Da, ის არ აქვს, ეს თუ ის არ აქვს, თურმე რომ ევროკავშირისგან თურმე რომ ვითხოვთ იმის დაბრუნებას აფხაზეთის და ეს არის რუსული ნარატივი და მაგ ადამიანს გადაეცით რომ საქართველოში კენჭისყრა პლეიბის არ ყველა ყოლევა ჩატარდა იმასთან დაკავშირებით, ვისით ირჩევს ეს ქვეყანა და ეს ქვეყანა არ ირჩევს რუსეთს. ეს ქვეყანა ირჩევს ნატოს, ეს ქვეყანა ირჩევს ევროკავშირს. Da, ამიტომ რიტორიკა შეცვალოს და მე თუ მისმენს ხალხი, მასაც უსმენს ხალხი და ამ ქვეყნის უმრავლესობა უსმენს, რომელსაც ეგ რიტორიკა ნაგავში ჩაგდებათაც არ ემეტება. Ik turme Eurocaușurma, turme ce unde gegma da cuitos, abhazez da usat ce gorda. Vize la barakos, ez ve. Me me da usi, ke podam me sva. Me ar ar mitso. Alba me ar. Me ar di gasebs, amaze pasus kats. საუბრობდნენ მეუბნებოდნენ რომ ევროპის ლიდერების ევროპის პრეზიდენტები ძიან ციხეში ეხა გადავედი წეღან რა სხვა ქვეყანა მითხა ამ რამოელი ქვეყანა მითხა არ მოხსოს და ეხა კიდე სხვა კარგი მე კითხვა უფრო სხვა რაღაცაში მდგომარეობს ნანუკა ანუ აი მოსახლეობის ნაწილის არგუმენტი იმ ოჯახების რომლებიც კარგი არა აქვს გაიგო რომ სხვა ქვეყნის პრეზიდენტებიც სხვა კითხვა აქვს რა მეკდება ჩაატარეთ
მოსახლეობის სახელით რომ ელაპარაკებით, 18%-ს არა, ერთი წამით, ერთი წამით, როგორ არა, საზოგადოების, არა, მაცადეთ გაკითხვას ვთ, ნანო კაუნდა მაცადოთ რა, ახლა ოჯახები რომლებიც იყვნენ გამოსულები, ბუტარ ობაქიძის, სუხან მოლაშვილის და სხვათა, მას პოზიციებზე ვსაუბრობ მე, რომ რას ეუბნები მათ. Pirul ești cu coiogi, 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 cu Cardi, გასაგებია თქვენი poziția, rasit, uit, heli suplebis, im gadat, uit, ile baze, romelic, krdzalaps, specialuri, nebartuit, nebartuit, gareșe, șemstreleps, sakaši, Mihail Sakašutan. Este o echipă de antrenori, se tide, antrenori, roguri, ponis, cartule, bate, cam zapreba, mi-i stus, mi-i tamram, ca să gebiarom, igivetun, da, salis, caromeli, scoate, șori, caromeli, ce am de netrat, informire buli, salinia, șira, da, dioda, da, problema, cam de arcopila obiectura, mi-am maxus, certi, gamos, ristros, soponijara, zam, hmama, sađarom, adlobat, gada, uha, da, special, sam sa curep, se mi-i tamram, mi-i șas, șes, adlobat, zlodar, mi-i șule, enaha, rad, stau, stau, masă pozitiv urgaulena sa ahtenda, mi se emoții urponze. Ca sa gebie ha urtule ben, umzime ben, situația simptomă sa adresitrom, olena e ta gdznobine ben rom, damuk ide buleba agararis, iseti ketilgans obili, rogoriți manam de hot, unda țin sa medicină personalis mimart, mieri mi tablom ce îngua sosom, vicitrom sa medicină personalis, mara gazga urcoli carantini personali, rașoșia, podișurti ce mi-o gans hade bistus, sa viva medic hamzuaneleba, mi-i gazgades hotelebar, rara gazga carantini gamu ats hades, e haragaz moulod nelatan. Ca să gebi aviva medis, hamzuanelis poziția ce care au niară lodarom, ragața arșia sulevda, ce să bamis pe zanebe. Ake este mai care aris nici nu lovani. Garantini, vișe ușeben, visar ce mu ușeben, es araris. Abarari. Akaris, saubaris, hoate mazem. Teili da sau letis presa. Pranguli presa, berzunuli, inglisuri, americuli, memedo chems Facebook ze, holas tawari, hadats ers, romihil sa ca șuris organismul, zime metale biagmucenili. Tu situa mutam la armă, cu sunt romeli, scoate și stau izroze, chitus nici nici scoși de sus. Ziua de gam să curbi este tema stand, dacă o știi, uitați, cu un gasot mașini este tema, ok, gavige, vei tam tebi tam tema ze, ce un picrop trom, aragata, e situa mutam la armă, cu sunt modi este tot. Dat ge, maciuris aca urma, cartoma, experte mast, cu sunt zime metale, bi mis organism și aris, ahmocenimi. Escom, cartoma experte mast, cu sunt, escom, mis experte bi aris, romel, am heli suple bi smier, es heli suple bi amat recomandatie a situalis cinevs. Me va bob, rom, auțile blad, cuen miwalt, zaliam zime ședegamde. Rodisa cuen va saubrov, deci rom, Mihail Sakašvili, Zaliam zimet ca moi ureba, dama skepticura tu ureb de nadamene, bizogi obiectura, bizogi subiectura, cven hvela mnahet, Mihail Sakašvili, ogor ca moi ureba, bizogi ureb, teha. Adamiani, romul sa-ți mișa, zis reba, mișa, zis. Kesmit. Alo. Alo, da, brunde, e terșe. E terșe, harta arga sul, harta arga. Rodi, bisa ceha mișa, zis reba, imi spis mișa, e hat sa, ca da sa reba, ca moi ureba, e se hvela ragat snairata, arbitri ragat sa simulant obstu, arbitri ragat sa atasi, Musa zrebebi ca moi, ca sa gebia, amadame. Mă harui sau brăbi, madame, nu știu ce mi-aș fi zis, gaba. Mă harui sau brăbi, madame, nu știu ce mi-aș fi zis, mișno lovania, escu hana, orta am cuhanis reputația, dar imi geares mișno lovani. Am gada sa hedi dan unda ui picrot, ara im gada sa hedi dan ui suin mukțons, ui suin armukțons, ui suin arbuici. Ce veni cuhanis interesa bine ca om din are unda mișno lovani, unda ui cuatro. Escu hana, tu ui me picrot, som, ide, verti prezidentis, sunt colelobas, gada itas, arbuici, ha ima sa tot armuici. Madloba, nanuka. Nanuka Jorjoliani, jurnalisti, gurtoboda, tavisi șepa sebe, bit Mihail Sakašvili, comare obișnuit să hep. Baton datos, ecuti, smagram, ki baton, mogle, tu, clela, movastrot, de. Odituti, momeci, da. De. Me, vambup, meda sa vambup, isarari, rumeli me partis poziția. Isarari, ce mi-e meda, pratirișul poziția. Me vambup,
Mi aranaeri kavshiri ar minda Abkhazetis da Samachablos gareš. Egerti. Da am me ekhla amat ritorikashi me kho khedav mapati tamstvas amat Europa undat imito do khelisuprobashi movidnen da amito izakhian Europa Europao tore. Abkhazeti da Samachablo artkivat amat Kodolis kheoba chven vitsit rogot gadaulotses rusebs u eti tqiats argasolila faktivat Kodolis kheoba ise mises rusebs da gavanebot tavi strategiul obiektebs romelis khelchi chaugdes rusebs. Ai ubralot am ritorika natsionalu mozdeobis აგებული მიშას დაავადყოფობაზე. Მერე მუქარები რომ შეიკრიბება გრანდიოზული ხალხი და აი გრანდიოზული მიტინგები ჩატარდება და ეს 2012 წელს მე მახსოვს რომ წინა საარჩევნო მიტინგები როცა ტარდებოდა გრანდიოზული მიტინგები როცა იკრიბებოდა ხალხი გრანდიოზულად იმიტომ მოიგო ქართულმა ოცნებამ. თქვენ ხაშენებული შვილებო თუ კი შეგიძლიათ გრანდიოზული მიტინგები ატაროთ მიშას ავადყოფობის გამო ეს გრანდიოზული მიტინგი გადაზარდეთ არჩევნებში და თუ გრანდიოზულები ხართ და ბევრი ხართ მოიგებთ არჩევნებს და რა განერვიულებთ კაცო ჭიქაში ქარიშხალს აწრიალებენ ევროპით უნდათ მოვიდნენ ხელისუფლებაში რაღაც გადატრიალებებს მაპატით ამსაზე ბრუტულებენ ვერაფერს ვერ მიაღწევთ. გასაგებია, მე არა მაქვს საწინააღმდეგო და ვერ გეტყვითო თქვენ სამშობლო ადგიყვათ. გიყვათ, ცხადია და არანაკლებ როგორც მე მიყვას და როგორც დათოს ეკას და სულ ყველას აქ ვინც ხედავთ. გიყვათ, მაგრამ თქვენ გიყვათ ეს ქვეყანა გაუტყევლად. ვერასაბუთებთ, რომ გიყვათ, იმიტომ რომ თქვენ სიყვარულში არის რევანში. რევანში ზმიდა თქვენ სიყვარულში არის სურვილი მოხვიდეთ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ვერელებით იმას 10 წელი თუ რამდენი ციყავით როგორ გადაჭამეთ ეს ქვეყანა და გადაჯეგნეთ რა. აი ამას ვერელებით. კარგი, მადლობა. დათო ლორთქიფანიძე, პატაცივაძე და ზვიადი დაასრულებს. ორ-ორი წუთი გაქვთ. სამი მაქსიმუმ. დიახ. მინდა სრული პასუხისგებლობით თქვა რომ სოფლიოს არც ერთი სახელმწიფოს ლიდერს ოფიციალურად განცხადება არ გაუკეთებია და მათ შორის არც არ ოფიციალურად სადაც დაგმობილი იქნებოდა ასე ვთქვათ საქართველოს მესამე პრეზიდენტის პატიმრობა. ესეთი რამ ბუნებაში არ არსებობს. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად ევროპარლამენტარების განცხადებებს, ეხლა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ხო პოლიტიკოსი ვარ და ძალიან კარგად მესმისას რომ ევროპარლამენტში მართველი ძალა არის სახალხო პარტია, რომლის შვილობილი პარტიაც არის ნაციონალური მოძრაობა და ის რეზოლუციებს, რასაც ესენი მაპარტიები და აჩალიჩებენ და ახვედრებენ რაღაც რეზოლუციების ტექსტში, ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით ამათი, ასე ვთქვათ, ლობირებით, ამათი დამსახურებით გაკეთებული და აღარ გადავწდები ახლა სხვა იმებს. მაგრამ მე არ მინდა დავტოვო პასუხი გაუცემოდეთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ვიღაცის არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ქალბატონი ალასანიას მიშა სააკაშვილის დედის სრულიად მიუღებელი განცხადება, რომელიც ვიღაც გაურკვეველ ხალხი უწოდა იმ ადამიანებს, რომლებიც გუშინ წინ იყვნენ სალომე ზურაბიშვილის ასე ვთქვათ რეზიდენციასთან ისულები, შეურაცხყოფებს აყენებს ამ ხალხს, იძახის რომ რაღაც ბიბლიური მასი მგონია, ვის გაუგონია? აი ალასანიამ კი არა, თქვენმა მასპინძელმა მოგაყენათ შეურაცხყოფა, კაცო, რა ალასანია? რას ლაპარაკობ? გიორგი ალასანიას არა აქვს მაგის უფლება, რომ საზოგადოებას მიაყენოს და უბრალოდ მე ურჩევ ალასანიას, რომ დედა არის და მივიდეს და იმ შვილმკვდარ დედებს და მშობლებს ბოდიში მოუხადოს. ეს ერთი ყვავილი მივიტანოს ირინე ენუქიძის საფლავზე და ადამიანების განწყობა შეიცვლება რა. უცებ რო გახდა მილიონერი და ამის სახელმწიფო პოლიტექნიკური უნივერსიტეტის კორპუსები რო დაიმტკიცა და უცებ 300 მილიონის ქონება გაუხდა. ეს ხალხი აქ დაბრმავებული და ბოდიში და გამოშტერებული კი არ არის კაცო რა. ამიტომ საზოგადოებასთან ასეთი ლაპარაკი არ შეიძლება და აღარ მინდა ახლა შორს წავიდე ის რომ ერთი კვირის წინ თუ 10 დღის წინ დორაკვიციანი მიშას წამების გამო საპარტიო ადგილში მხოლოდ იმის გამო რომ ემზარკვიციანის დაიყო იქ ზურაბ ჭანკვეტაძე, ზურაბ ანდრიაძე, რა ვიცი ადამიანები რომლებიც ჩაიხოცნენ იმ რეჟიმის ევროპაზე აკითხა ბატონო. ამიტომ გეუნები ელეც მიშა მოკლა ხო? ერთი წუთით
ele ar vă uclăs. Da, e sara, e sa cum arotem, era legenda e cu da, dedicație e cu ele, da, da. Sulhan Molașvili, homocla. Sulhan Molașvili, homocla. Argat moi, kit, ha, ger, Sulhan Molașvili, Sulhan Molașvili, vizita mi marte, vid, conta pretenzia. Sulhan Molașvili, smogla, mi se sara, dar cu ea. Da, araris, helebis, gada grehuit, imis, madloba, ჩვენი შეცდომები, ოპოზიციის შეცდომები და ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. Თავარი ჩვენი ყველასაც ეხა ჩვენ აგეური საათის განმავლობაში უსმენთ ყველას ევროპა გვინდა, მაგრამ ყველას ევროპა გვინდა იმ გადმოსახედვით, როგორიც მას აწყობს. ბატონმა დავით მეხა რომ ძანა რომ ევროპა გვინდა სამართლიანობისთვის, ევროპა გვინდა რომ ყველა ადამიანი იყოს თავისუფალი, თავისუფლების გამოხატვის, სიტყვის, სარწმუნოების, ყველაფრისთვის, მაგრამ რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? დღეს საქართველოში არის ეს თავისუფლება, სამართლიანობა არის ამ მდგარი, ისევა ეს პოლარიზაცია, ისე ერთმანეთის ქლიკი, ერთმანეთის დამონათება. ევროპა არის ის, რომ ჩვენ რო პოლიტიკაზე ვსჯელოთ, ბატონო დავით, და პოლიტიკაზე ვკამათოთ, ეს უნდა კამათი მიდიოდეს პარლამენტში. სამწუხაროდ, ხალხი გეთახმებით, შეიძლება 11 საკითხი შესრულდეს, მე-12 ვერ შესრულდება, იმიტომ რომ ესენი უწყობენ, ხერხს პოლარიზაცია არ დასრულდება. აი ყველაზე დიდი შეცდომა. აი ამას აკეთებენ, რომ ეს არ დასრულდება. შეხედეთ ბატონო დავით, ყველაზე დიდი შეცდომა არის ესენი აკეთებენ. Ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, ჩემი საზრით. ისინი აკეთებენ. ესენი, თქვენ ესენი, მე კიდე ესე ვამბობ. ამიტომ თქვენ როგორც ხელისუფლებაში მყოფი, გამგები გაიგებს. არა, გამგები გაიგებს, მასე ნუ გავაკეთოთ, სიმართლე ვისაუბროთ. არა, მე ბევრს აღარ ვისაუბრებ, ქალბატონო ეკა და მე მინდა უსურვო საქართველოს, ყველა საქართველოს მოქალაქეს, ჩემს მეგობრებს, ჩემს თანამემამულეს. 2023 წელი ყოფილიყოს გარდატეხის წელიწადი, რომ ზიზღი დასრულდეს და ყველა ადამიანს იმდენი შეგნება ჰქონდეს, რომ არასდროს, არც პოლიტიკის გამო, არც რაღაცა ჩაცმულობის გამო, გარეგნობის გამო თუ რაღაცის, ერთმანეთი არ დაგვებულინგებიოს, არასდროს შეურაცხყოფა არ მიგვიყენებიოს, იმიტომ რომ ყოველთვის უნდა ფიქრობდეთ იმაზე, რომ იმ ადამიანების უკან არიან შვილები, მშობლები და ესე ხელების გადაგრეხვით, რომელსაც ბატონს დავით არ უნდა, არავის არ უნდა ეს ხელების გადაგრეხვა და ყველაზე მთავარი პასუხის მგებლობა უნდა ქონდეს თითოეულ ადამიანს თავის აქციელზე, თავის ქმედებებზე, თავის სიტყვებზე. როდესაც პოლიტიკოსი ამბობს, დანაპირებს და რაღაცას პირდება და ამას არ ასრულებს, მე არ უნდა გამოდიოდეს და ბოდიში მაპატიეთ, კიდე აწი კარგად ვიზავთ. პოლიტიკოსის ბოდიში არის სახში წასვლა. 10 წლის განმავლობაში ამდენი წყვილები, ამდენი ცრუდაპირებები უნდა დამთავრდეს. პასუხის მგებლობა უნდა იყოს, როგორც ქართულმა ოცნებამ, როგორც ნაციონალურმა მოძრაობამ და ნებისმიერმა სხვა პარტიის წარმომადგენელმა, რომ როდესაც ის რაღაცას პირდება ადამიანს და როდესაც პირდება თავის თანამოქალაქებს და თანამემამულებს, თუ იმას ვერ ასრულებს, ეს უნდა დასრულდეს. მე მინდა მოგილოცოთ ყველაზე დამდეგი შობა ახალი წელი. მიულოცოთ ალბათ. ხო, მე აღარ მომეცემა ამის თქმა, იმიტომ რომ მინდა მიულოცო და დამდეგი შობა ახალი წელი ჩვენს ქართველს და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, მე მინდა უკრაინას უსურვო გამარჯვება, მე მინდა რომ დასრულდეს ეს დაპირისპირება და 2023 წელს უსურვებს საქართველოს, რომ ევროკავშირის სტატუსის მიღება. ძალიან კარგი, ზვიატკუ პრავა ნაციონალური მოძრაობა, თქვენი განწყობები ბატონ ზვიატ, 2023-ის პოლიტიკური წელი, რას ვარაუდობთ და როგორი არის თქვენი აზრით მთავარი გზავნილები ევროპისათვის? ჩვენი მთავარი გზავნილი ევროპისთვის გაცხადებულია და ეს არაერთხელ დააფიქსირა ქართულმა საზოგადოებამ, 75%-იანი და 80%-იანი მხარდაჭერით ევროპის კავშირისკენ და ნატოსკენ. მოლოდინი არის, რა თქმა უნდა, პოზიტიური. ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროპის ოჯახის წევრი. ჩვენ შესაბამისად,
ჩვენი ოჯახის წევრებს, ჩვენს მეზობლებს, ჩვენს მეგობრებს აღარ მოუწევთ ევროპაში წასვლა სამუშაოდ, იმიტომ რომ ევროპა იქნება საქართველოში. ევროპის განვითარება იქნება საქართველოში. ეს არის მოლოდინი 23 წლისთვის. ასევე პოზიტიურად მინდა დავასრულო და ის ყველა მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ახალი, ანუ პორტთან დაკავშირებით, რომელიც გაკეთდა ამერიკელების მხრიდან განცხადება, რომ ისინი ძალიან მნიშვნელოვნად მიადევნებენ თვალყურს და უახლოეს პერიოდში ანაკლიის პორტის საკითხი უნდა გადაწყდეს. სხვათა შორის, როდესაც ამ საკითხთან დაკავშირებით ნიშამ დაიწყო საქართველოს პრეზიდენტმა, მაშინ საქართველოს პრეზიდენტმა დაიწყო საუბარი ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, გახსოვს ალბათ ხომ, ან ყველა უნდა გიჟი გიჟი რა ანაკლია, მაშინ პრაქტიკულად არავის არ სჯეროდა თუ ეს პერსპექტივა შეიძლება ყოფილიყო, თუმცა ჩვენ დღეს ვხედავთ, ანუ ჩვენ დღეს ციხეში ყავს ადამიანი, რომელიც ათეულობით წლებით უსწრებდა მოვლენებს და წინასწარმეტყველებდა საქართველოსთვის საუკეთესო მომავალს, თუმცა იყო საუბარი ქალაქის და იქ ხო, ანუ პორტის გარშემო იყო ბერე ქალაქის პორტი, როგორ არის ხო კაცო, მილიონი მოსახლე ხო, მერე აბა იმ მილიონ მოსახლე, მილიონ მოსახლეს რო დაასახლებ, რა საიდან იმას ისაუბრებ? სახელი უნდათ? ანაკლია, ანაკლია. ახალი სახელის დარქმევა უნდათ? ხო, რა მნიშვნელობა ყოველ შემთხვევაში, ლოკაცია, ტერიტორია, ლოკაცია და ტერიტორია, ხო, ღრმაწყოვანი პორტი მანდარი ანაკლიაში მეტი არსადარ არის და. პორტი არ არის, რანაირად არის ღრმაწყოვანი პორტი? არ არის და იგი და ანუ პოტენციალია ღრმაწყოვანი პორტი, თორე ეხა რო იყოს, რო იყოს, რო იყოს, გვექნებოდა უკვე. აი, გამათები ნეტა გაკეთდეს და. რა თქმა უნდა, აბარა. აი, რამოდენიმე დღეს ბოდიში ზვიათ, ხე წამეთ. რამოდენიმე დღის წინ, ერთი კვირის წინ გამოვიდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და ჩვენ ავაშენებთ, ანაკლიას 250 მილიონს ჩავდებთო. ხო და ავაშენებთო. 50 მილიონიანი გარანტია არ მისცეს, ვინც აშენებდა ამას და 250 მილიონი თვითონ უნდა ჩადოს და ეხლა 1 საათის წინ გავცელდა ვიცე-პრემიერი გამოვიდა და თქვა ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ანაკლიის სპორტს ავაშენებთ 10 წლის განმავლობაშიო. 10 წლის განმავლობაში აშენებენ სპორტს. როდესაც ადამიანებს საყვედური წაუყენეს, რომ რაღაც 3-4 თვის განმავლობაში რაღაც ვალდებულებები ვერ შეასრულეს. ამიტომ ეს ტყუილები უნდა დამთავრდეს, ტრიუკაჩობა უნდა დამთავრდეს და საქართველოს უნდა დადგეს სიმართლის, განვითარების და სწორი გზის. ხო, ლაზიკაზე იყო საუბარი. ე ბატონო, იგივე, ანუ ლაზიკაზე იყო საუბარი, ლაზიკა ერქვა პორტს, თუმცა ის უნდა გაშენებულიყო ანაკლია, ანაკლიის ღრმაწყალში. რა თქმა უნდა, ოღონდ გაკეთდეს და ჯერა, ჯერა რომ 2023 წელი იქნება საქართველოს განვითარების წელი, ევროკავშირში მინიმუმ სტატუსის მიღების წელი, ჩვენ სულ რამოდენიმე წლის წინ ვიყავით უფრო წინ, ვიდრე იყო მოლდოვა და უკრაინა, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ვართ უფრო უკან, ვიდრე არიან ეს სახელმწიფოები. ჩვენ რა თქმა უნდა, კი არ გშურს, ნუ კეთილი შურის შეიძლება ესეთი თქვა, მაგრამ სიტუაციურად მოხდა, რომ იმას მიანიჭეს ეს. ჩვენ ანუ ისინ წარმატებებს უსურვებთ, რა თქმა უნდა, უკრაინასაც და მოლდოვასაც. უსურვებთ უკრაინასაც და მოლდოვასაც, მაგრამ ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გვინდა მათთან ერთად. მადლობა, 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 რა აღარა გვაქვს. მაკარაზმაძე არის ხაზზე და ერთად მოვისმინოთ რა გველოდება ჩაიზე 2022 წლის 30 დეკემბერს მაკარაზმაძესთან ერთად. მაკა, მოგესალმები. მოგესალმები ჩემო ეკა, ამ წელიწადს შენსთან ჩართვაში. ბოლოჯერ მოგესალმები შენს სტუმრებს, შენს მაყურებლებს 2022 წელს, თორე ისე არ ვაპირებ ბოლოჯერ მოგესალმებებს. რა თქმა უნდა, როგორც ყველა ადამიანი ოჯახიდან დაწყებული, ნებისმიერ სამსახურით დასრულებული, ჩვენ დღეს შევაჯამებთ რა მოხდა კარგი 2022 წელს, რა მოხდა ცუდი 2022 წელს და ისე რა მოხდა, ამასაც შევაჯამებთ. ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება, როგორც ყოველთვის, მე ძალიან მიყვარ ჩვენი სტუმრები, ყველა და ყოველთვის ნებისმიერ კომბინაციაში, თუნდაც ჩხუბში და თუნდაც სიყვარულში, რა თქმა უნდა, იგივე ის ადამიანები, ვინც ახლა შენთან შედან, ვინც შემდეგ ჩემთან დასხდებიან და ისხდენ ამ წლის განმავლობაში, ერთი წელია უკვე ჩაი არსებობს და ძალიან მიხარია, რომ თქვენს გუნდთან ერთად მუშაობ. ესე ჩემი შეჯამება 2022 წელს. ნახოთ რა მოხდება 2023 წელს. დღეს კი ბოლო
პირდაპირ ეთერში, სტუმრად ვინც გვაყოლებიან სანამ წარვადგენ, მინდა გითხრათ, რომ ხვალ ახალი წლის ღამეს იქნება გადაცემა მთელი ღამის განმავლობაში, მთელი ღამის არა, 3 საათის განმავლობაში, ანუ ძველი წლიდან ახალ წლამდე გადავალთ ამ გადაცემით და იქაც იქნება შეფასებები, უბრალოდ პირდაპირ ეთერი დღეს იქნება ბოლო, ის უკვე ჩანაწერი იქნება და დღეს სტუმრად იქნებიან რეჟისორი გიორგი სავანელი, მსახიობი გიორგი გურგულია, შეაჩერე კორუფციიდან ქეთევან ენუქიძე, მსახიობი ხათუნა ბოკუჩავა, მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი შალვა ხაჭაპურიძე ჩაგვერთება პირდაპირ ეთერში უახლესი ამბებით ამ თემასთან დაკავშირებით და ასევე უკრაინა, რა თქმა უნდა, უკრაინის გარეშე შეუძლებელია წლის შეჯამება, ზვიად ბაღდავაძე იქნება ჩვენი სტუმარი, ასე რომ გელოდებით ზუსტად 22 საათზე ჩაიზე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო 30 დეკემბრო შემაჯამებელი ეთერია ჩაიზე, გთხოვთ დაელოდოთ და უყუროთ მაკა რაზმაძესთან ერთად, მადლობა მაკას, მადლობა გადაცემის სტუმრებს. ყვაცადეთ ბატონ დავით, ძალიან ჩქარობთ, არ შეიძლება ასე. პატიობთ საახალწლო განწყობითა და მოტივაციით. არა, პრინციპში დღეს დისკვალიფიკაცია მივცეთ ახალწელზე. მოიხსნება დისკვალიფიკაცია. ანუ დისკვალიფიცირებული ხართ 2023 წლამდე. კარგი. ძალიან დიდი მადლობა ზვიად ყუპრავას, მიულოცა მან უკვე ახალი წელი ჩვენ საზოგადოებას, პაატა ცივაძეს ლელო საქართველოსათვის, მანაც მიულოცა ბატონმა მერაბმაც, ბატონ და თუ თქვით ერთი თქვით, უნდა დავასრულებ მოკლედ ოღონდ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მინდა პირველ რიგში მედია ფონდი ჯორჯიან ტაიმსის ყველა თანამშრომელს მოგილოცოთ დამდეგი 2023 წელი, სრულიად საქართველოს ულოცავ, ქართულ პოლიტიკურ სპექტს ულოცავ, ჩვენს მოქალაქეებს ულოცავ. 2003 წელს მინდა გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა და უსურვო ჩემს სამშობლოს ცივილიზებულ მსოფლიოსთან ერთად გამარჯობა და გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, მე კი მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა დღევანდელ სტუმრებს. მადლობა ვუთხრა მთელ ქართულ პოლიტიკურ სპექტს, რომ ამ სივრცეში, რასაც ჰქვია დროული კითხვები ეკას ეხნიაშვილთან ერთად ტელეკომპანია ჯორჯიან ტაიმსის ეთერში, თავს იყრის უპრეცედენტო პოლიტიკური სურათი, სადაც ერთ მაგიდასთან ხდებიან ქართული პოლიტიკის აბსოლუტურად სხვადასხვა პოლუსის წარმომადგენლები. ამისთვის დიდი მადლობა ზვიად ყუპრავას, მადლობა პაატა ცივაძეს, ბატონ დათო ლორთქიფანიძეს, ბატონ მერაბ შათირიშვილს და ყველა იმ ადამიანს, ვით მთელი წლის განმავლობაში აქ სტუდიაში წარმოდგენილი იყო ჩვენთან ერთად. მეც მინდა პერსონალურად ძალიან დიდი მადლობა უთხრა პირველ ყოვლისა ჩემს მაყურებელს, რომელიც რუდუნებით, ხანდახან კრიტიკითაც და ანალიზით მუდმივად იყო მთელი წლის განმავლობაში ჩვენს გვერდით, თავისი შეფასებებით, გამხნევებით, გაქეზებით და ასე შემდეგ. მადლობა თქვენ ყველაფრისათვის, ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ჯორჯიან ტაიმსი არის ის ადგილი, სადაც მუშაობთ თქვენთვის და ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა არხის დამფუძნებლებს, ბატონ მახაზგულაშვილს, ბატონ ნანაგაგუას და პაპუნა გულაშვილს, რომლებიც აქ ჟურნალისტებს, მედია სივრცის წარმომადგენლებს გვაძლევენ აბსოლუტურად თავისუფალ პლურალურ მედია სივრცეს, სადაც სრული მიუკერძოებლობით და ნეიტრალური მიდგომით ვაშუქებთ მიმდინარე ინფორმაციას, ვარჩევთ სტუმრებს და რაც მთავარია, მართავთ დისპუტს ქართულ ტელესივრცეში. 2023-ში ღმერთმა ქნას ისეთი პოლიტიკური სურათი იყოს, რომ თქვენთან აღარ სადისპუტო აღარ მქონოდეს არაფერი, ანუ მოსაწვევი. ბატონო მერაბ, დიდი მადლობა, ხელს ჩამოგაწევთ. ბატონ დავით, მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ პაატა, მადლობა და ზვიად მადლობა. ბრავალ ახალწელს. ძალიან დიდი ესეთი თავდასხმები იყო. ფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხეთ მთავარი პოლიტიკური გზავნილების შეჯამება. 2023 იქნება დიდი გამოწვევების წელიწადი, მჯერა, იმიტომ რომ წლის დასაწყისში უკვე ევროპელები რაღაც მინიშნებას და პირველად შეფასებას, რომელიც არ არის, რა თქმა უნდა, საბოლოო დოკუმენტი, მოგცემენ და რაც მთავარია, ყველა ერთად ფიქრობ, რომ პოლიტიკურმა სპექტრმაც უნდა მოახერხოს და მოახერხოთ ვიმუშაოთ საქართველოსათვის, საქართველოს სიყვარული. მომავალი ახალი წელი შევხვდეთ ევროკავშირის სტატუსის სტატუსით. სწორედ ამიტომ კანდიდატის სტატუსით. საქართველოს სიყვარული. გემშვიდობებით, მივიდობები მაყურებელს და ხვალ უკვე შედარებით უფრო მსუბუქი გადაცემა იქნება დროული კითხვების ეთერში, სადაც პოლიტიკოსები და საინტერესო პასაჟები დროული კითხვებიდან, როგორც ჩვენი ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამბობს, დროული დარტყმებიდან იქნება წარმოდგენილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, შევხვდებით 2023-ში. ნახვამდის. ნახვამდის.